მოგესალმებით. Ჩვენ თემა არის თუ სწორად მახსოვს რუსთველი. რუსთველი და ქართული კულტურა. პრინციპში, როდესაც ვამბობთ რუსთველს, შეგვიძლია არა მარტო წარსულზე ვისაუბროთ, არამედ ეს ტექსტი თავისი, ასე ვთქვათ, ცნობიერების ლანდშაფტებით არა მარტო წარსულს მოიცავს, არამედ რაღაცნაირად ვფიქრობ მომავალსაც. უამრავი მოსაზრებები არის გამოთქმული ვეფხისტყაოსანზე, ამ ტექსტზე. ჩვენ სამწუხაროდ თვალსაზრისით არ გაგვიმართლა, რომ არ გვაქვს ძველი, ასე ვთქვათ, არტეფაქტები თვითონ ამ ტექსტის. პირველი ვანის ქვაბებში აღმოჩენილი კედლის წარწერები გვაქვს ვეფხისტყაოსნის. ანუ ის მოვიდა გვიანდელი ვარიანტები ვეფხისტყაოსნისა და ამიტომ უამრავ აზრს აღძრავს ეს ამ ტექსტთან დაკავშირებით. ეს არ არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ფიქრის საგანი დღევანდელი ამ შემთხვევაში, მაგრამ რაღაცნაირად დასანანია ის, რომ სწორედ ისტორიული აუბედიდობის გამო, შემოსევების გამო თემურლენგის მერე საქართველო აბსოლუტურად სხვა ქვეყანა იყო. თემურლენგამდელი საქართველო აბსოლუტურად სხვა არის, წარმოდგენაც არ შეგვიძლია. იმდენად გაანადგურა ყველაფერი და იმდენად აფერ დატოვა, რომ აბსოლუტურად სხვადასხვა ქვეყანაზე ვსაუბრობთ თემურლენგის შემდგომ საქართველოზე და თემურლენგამდელ საქართველოზე. და შესაბამისად უამრავი რამ განადგურდა, რომ წარმოვიდგინოთ ახლა, როდესაც ჩვენ მთაში ავალთ, მაგალითად სვანეთში ავალთ და ნახავთ სვანურ ფერწერას, იმას, რაც უფრო მაღლა ავდივართ მთაში, მით უფრო ხელუხლებელი და, ასე ვთქვათ, ცოცხალია კულტურა, ხო? აი რომ წარმოვიდგინოთ, აი ასეთი იყო საქართველოც. საქართველოს ტაძრები, ფრესკები, ქვემო საქართველო, მოდი ასე ვთქვათ, არა მთის საქართველო. ხო, მთაში ინახებოდა ეს განძი ბუნებრივია და იქ მტერი ვერ მიდიოდა. ასე რომ ყველაფერს თემურლენგს ვერ დავაბრალებთ, რასაკვირველია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა მაგალითად ჩვენ რომ გქონოდა რუსთველის მანუსკრიპტი, ანუ ცოტა უფრო გვიანდელი, მაგრამ არა მე-14-მე-15 საუკუნის მხოლოდ. და უამრავი რამ და მე დარწმუნებული ვარ, რომ არა მარტო ვეფხისტყაოსანი იარსებებდა ამ ავტორის. არა მარტო ვეფხისტყაოსანი, ხა ჩვენ რო ვიცოდეთ მარტო მაგალითად გალაქტიონის ნიკორწმინდა ან რომელიმე ლექსი ან პოემა ერთი. ისევე როგორც ბარათაშვილსაც არ გაუმართლა თვალსაზრისით, ეკატერინე ჭავჭავაძემ გადასცა ილია ჭავჭავაძეს დღიური პეტერბურგში ყოფნის დროს და ამ როეულში რაც იყო, ეს ვიცით ბარათაშვილის შესახებ. ბევრი რაღაცებიც გაიხსენეს მისმა მეგობრებმა და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენი კულტურა რაღაცნაირად აი ამ ისტორიულ, ბიოგრაფიულ ელემენტს თავისი აუბედითობის გამო ხშირად გამორიცხავს. არაფერი ვიცით რუსთველის შესახებ, ბევრი არაფერი ვიცით, რომ ეს მითოლოგიური პერსონაჟი არ ყოფილა 1960-იანი წლების ექსპედიციამ, როდესაც ჯვრის მონასტერში იყო. წარმოიდგინეთ, რამხელა ეხლა რო თამარ მეფის საფლავი იპოვოს ვინმემ, დაახლოებით ისეთი შოკის მომგვრელი და შტაბეშტილების მომხდენი ამბავი იყო ფრესკისა და მისი ადგილსამყოფელის და მის ცხოვრების გარკვეულ რაღაცა ეპიზოდს მივაგენით. რახან ჩვენ არ შეგვიძლია ისტორიულ ფაქტებზე საუბარი, არ შეგვიძლია კვლევა, ჩვენ შეგვიძლია იმ სამყაროზე საუბარი, იმ ცნობიერების სამყაროზე საუბარი, რაც ამ ტექსტში ემოცემ. და ამ ტექსტში იმდენი რამაა მოცემული, რომ ჩვენ შეგვიძლია უკვე რაღაცები ვივარაუდოთ. ამიტომ ჩემს საუბარს არ ექნება, ასე ვთქვათ, ესეთი მეცნიერული ხასიათი, მე უფრო მას ამ ადამიანს და ამ ტექსტს უფრო რაღაცა პოეტური კუთხით შევხედავ და ვეცდები ჩემი დამოკიდებულება მოგახსენოთ ამ ტექსტის მიმართ. პირველი რაც არის
ჩვენ ვართ საბჭოთა განათლების ტრამვის ქვეშ, სასკოლო განათლების, საზეპიროების, გამოცდების, ამ სტროფის ცოდნის, იმ სტროფის მახსოვს გამოცდას რო ვაბარებდი. ნერვიულობდი და არაფერი აღარ მახსოვდა, რა სტროფი უნდა მონა. ერთი გოგო იყო ისეთი გაწაფული მახსოვს, რომ რო გაგეღვიძებინა და გეთხრა რომ 755 სტროფის მესამე წყარი და გეტყოდა ზეპირად. მაგრამ ეს არ არის ბუნებრივი რუსთველი, მაგრამ რაღაცა თითოეულ ჩვენთაგანს ბავშვობიდანვე გვაქვს თითოეულს არა, მაგრამ უმრავლესობას მოდი ასე თქვათ ეს ტრამვა, რომელიც გულისხმობს რაღაც პასუხისგებლობას, რაღაც დაზეპირებას, რაღაც ცოდნას, რაღაც ამბის მოყოლას და ხანდახან იმისათვის რომ ეს ტექსტი გაგვეხსნას ჩვენ გავეხსნათ ამ ტექსტს, რაღაცნაირად ეს ყველაფერი უნდა დავივიწყოთ. თითქოს ხანდახან ჯობია რომ ადამიანი იცოდეს მაგალითად ქვეყნის მოსახლეობის ვთქვათ 3%-მა თავისუფალი ნებით იცოდეს ეს, ოღონდ სიყვარულით იცოდეს და იცოდეს მართლა. ვიდრე ყველა მიცოდეს და ზულდეს და არაფერი არ იცოდეს და კარგი შენიჭირიმე და ცინიზმის საგანი იყოს. ხანდახან პოეზია განსაკუთრებით პოეზია გულისხმობს ამ თავისუფლებას და გულისხმობს ამ თავისუფალ კავშირს ტექსტთან. მაგალითად რუსთველი ჩემთან მოვიდა 35 წლის მერე, 35 წლის ასაკის, ასე ვთქვათ, მერე, იმიტომ რომ კი ტექსტი ვიცოდი, სიუჟეტი ვიცოდი, საზეპიროები ვიცოდი, სტრუქტურა ვიცოდი, სისტემა ვიცოდი, წაკითხული მქონდა არაერთხელ, მაგრამ რასაც ქვია, ეს არსება, ვეფხისტყაოსნის არსება, იმიტომ რომ ეს არსება რაღაცნაირი მთლიანი არსებაა, რომ წარმოვიდგინოთ, ეს არ არის მარტო ამბავი, ეს რაღაც დიდი არსებაა, რომლის სხეულიც არის, ასე ვთქვათ, პოემა. ეს მე ძალიან გვიან გაიხსნა. საინტერესოა თავისთავად ძალიან გავს ეს ტექსტი. ერთი შეხედვით საქართველოს არ არის ნახსენები, ქართულია ნახსენები, საქართველოს მანდამაინც არ არის ნახსენები. მაგრამ საქართველოს გავს თავისი არსებით, თავისი ასე ვთქვათ სტრუქტურით, თავისი სისტემით, თავისი ლანდშაფტებით, თავისი გეოგრაფიით, თავისი ასე ვთქვათ დასავლურ აღმოსავლური გზაჯვარედინით, თავისი ტყეებით, თავისი სიმწვანით, თავისი უდაბნოებით, თავისი ზღვით, თავისი მწვერვალებით, თავისი მრავალფეროვნებით, რასაც ბუნება ჩვენს გეოგრაფიაში, ჩვენს ლანდშაფტებში თხრობს, ვეფხისტყაოსანიც აი ასეთი მრავალფეროვანია, მიუხედავად იმისა, რომ სიუჟეტი გავრცობილია იმდროინდელი აქტუალური სოფლიოს თელს რუკაზე. აქტუალური არ იყო მაშინ აქტუალური მსოფლიოს და არ იყო ამერიკა აღმოჩენილი, არ იყო ასე ვთქვათ სამხრეთ ამერიკა, მაგრამ აქტუალური მსოფლიო მთლიანად მოცულია, მთელი არეალი, მოქმედების არეალი ამ ტექსტში. და ჩვენ ხედავთ, რომ საკმარისად პოეზიაში საოცრად რთულია გაცოცხლდეს ცოდნა, ხომ? ჩვენ შეიძლება რაღაცა ვიცოდეთ, მაგრამ თუ მხოლოდ ამ ცოდნით დავწერთ რაიმე ტექსტს, ეს ტექსტი ადამიანის დიდი ღირებულების არ არის, რადგან პოეტური ტექსტი ყოველთვის ითხოვს რაღაცა ეგზისტენციალურ გამოცდილებას, ითხოვს სიცოცხლეს, ითხოვს სისხლს. როდესაც ეს ცოდნა ცოცხალია, ეს ცოდნა ამ ცოდნის მატარებელს ეს ცოდნა გამოუცდია, მოდი ასე ვთქვათ. განუხორციელებია. მე სულ ვიცოდი მაგალითად ეს ლექსი გალაქტიონის ლექსი ყველა მიცდე ეს წინაპართაგან წავიდა ყველა სხვა ხალხის ისმის აქ შრიამული. მაგრამ ახლა ეს ერთი არის ამ წყარის ცოდნა, მაგრამ მეორეა, როდესაც 40 წლის გახდები და მშობლები მიგატოვებენ, ბებიები, ბაბუები, უფროსი მეგობრები. მე ეს ტექსტი აღარ არის ცოდნა, მხოლოდ ინტელექტუალური რაღაც ფრაზა, ეს არის შენი ცხოვრების შინაარსი, შენი ცხოვრების განცდა, შენი ცხოვრების შეგრძნება. ასე რომ, როდესაც ჩვენ ვეფხისტყაოსნის ცოდნებზე ვლაპარაკობთ, იქ იქნება აღმოსავლური ცოდნები, იქ იქნება სუფიზმი, იქნება ნეოპლატონიზმი, იქნება ქრისტიანობა, იქნება ელინიზმი, უამრავი სხვა რამ ცოდნა, ეს არ არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია სწორედ ამ ცოდნის გრძნობაში, განცდაში, ეგზისტენციაში ტარება. როდესაც ეს ცოდნა სისხლსავსეა, მოდი ასე ვთქვათ. და რუსთველთან
ყველაფერი ეს აბსოლუტურად ცოცხალი. ეს ამ ცოდნების სტრუქტურები კი არ არის მოტანილი, არამედ გაცოცხლებულია კონკრეტული შეგრძნებებით, კონკრეტული სიცოცხლით, კონკრეტული გამოცდილებით. ამიტომ არის ის ასეთ დიდი ზემოქმედების, ასე ვთქვათ, მომხდენი მკითხველზე. ჩვენ ვამბობთ, რომ აი რას მოგცემს ახლა ჩვენ რუსთველი, მე-18 საუკუნის ტექსტი, ჩვენ ვართ, უნდა ვიყოთ მუდმივად სიძველეში, ეს ძველი რამა, სამყარო წინ მიდის, მაგრამ სამწუხაროდ ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ლიტერატურის მიერ და ჩვენ პოეზიის მიერ ეს სიმაღლე დაუძლეველი სიმაღლეა. ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ კი ბატონო, რას გვაძლევს რუსთველი, იმიტომ რომ გვაყავს ეს და დაიძლია რაღაც პერიოდში ეს სიმაღლე ცნობიერების სამწუხაროდ საბედნიეროდ ეს არ არის დაძლეული. კი ახლა პავლო იაშვილი ამბობდა ერთ-ერთი სონეტის ბოლოში ამბობს და რუსთველთან გადავდივარ მე ალავერტსა. ახლა ეს მხოლოდ ცისფერყანწელების მარიაჟობაა პირდაპირ მნიშვნელობით, რომელიც მათ არ აკლდათ და მე ცინიზმით არ ვიძახი, დიდი სიყვარულით ვიძახი, მაგრამ რუსთველს ყველა ეჯიბრება, მაგრამ თვითონ ამ კულტურაში, თვითონ ენაში, თვითონ ლიტერატურაში ეს აუღებელი სიმაღლეა სამწუხაროდ რაღაც თვალსაზრისით. წარმოიდგინეთ რომ ავიღოთ რაღაც მწვერვალი, რომლიდანაც მოედინება მდინარე, ამ მდინარის გარეშე ვერ მოირწყვება ვერც მინდორი, ვერც იქნება გვალვა, ვერც მოსავალი მოვა, ვერც წყალს დალევს ვინმე, ანუ ჩვენ შევხედოთ სხვა შორის საინტერესო ჩვენი მტკნარი წყლების რაოდენობა ითვლება მყინვარების რაოდენობით. ასე ვთქვათ, ჩვენ დიდი მარაგი გვაქვს ჯერჯერობით, სანამ გლობალური დათბობა ამ მარაგებს არ გაანადგურებს, მაგრამ ეს არის, ხო, როდესაც უყურებთ თეთნულს, მყინვარწვერს, ამავე დროს ჩვენ უყურებთ ჩვენს წყალს, რითაც ვარსებობთ, რასაც ვსვავთ, იმას, რაც ასე ვთქვათ, მოედინება, ხო? ეს უყურებთ არ აქვს, ან როდესაც უყურებთ ენგურს, რომელიც მოჩქებს, ეს არის თელი სვანეთის მყინვარები, ოღონდ გამდნარ მდგომარეობაში, მოძრავ მდგომარეობაში, ხო? ასე ვთქვათ, თუ უყურებთ ჩვენ თანამედროვე ქართულ ლიტერატურას, ეს არის რუსთველი მოძრავ მდგომარეობაში, მისი პატარ-პატარა ნაწილებია, მისი პატარ-პატარა, ასე ვთქვათ, შენაკადებია. რა ქნა ამისთან ამ კაცმა, ამის რაციონალური მოხელთება სრულად წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ცოდნის თვალსაზრისით ეს უნიკალური ცოდნის პატრონია, ეს არის რაღაცა არ ვიცი, აი რომ წარმოიდგინე, ალბათ Google ვერ დაიტევს ამ ცოდნებს, ოღონდ ეს არ არის მარტო მექანიკური თარიღობრივი ცოდნები, ეს არის ამ ცოდნების აი ამ 3D მოდელებში, შიგნით სიღრმეებში შესვლა, აი ამ წყაროებთან შედის, საიდან ცოდნა გამოდის, იქ არის მისული. კი არ არის რომ აი ჩვენ რაღაცა ვიცით რაღაცის შესახებ, როგორც ფაქტი, როგორც ჭრდილი, როგორც მოვლენა, გარემოვლენა. არა, ის უშუალოდ ჭრეთს, საიდანაც გამოედინება ეს ცოდნები. აი ესე აქვს მოხელთებული და როგორ მოასწრო ამ ერთმა ადამიანმა ერთ ცხოვრებაში, მაგალითად, ასეთი რამის გააზრება და მე სიუჟეტურ ქარგაში ჩართვა ამ ყოველი ამ ცოდნისა, პერსონაჟებში გადანაწილება და ასე შემდეგ, ეს სრულად წარმოუდგენელია. მე მიყვარს ავთანდილი, გეტყვით, ძალიან მიყვარს ავთანდილი, იმიტომ რომ ავთანდილი არის ის, რის გარეშეც არაფერი არ ხდება ვეფხისტყაოსანში. ანუ შეიძლება რამე იყოს, მაგრამ ის ბნელით მოცული იქნება. ავთანდილი სადაც მივა, ავთანდილი არის ამ კვანძების გადამნასკვნელი და ამ კვანძების განხსნელი. მისი მოძრაობა არის, კინოენაზე რომ ვთქვათ, აი ის კამერა, რომელიც გვაჩვენებს ყველა სიუჟეტს. ავთანდილის გარეშე არაფერი ამბავი არ არსებობს. ტარიელიც კი თავის ამბავს რო ყვება და ვიგებთ რა მოხდა. ავთანდილს უყვება ეს. ავთანდილის კამერაში ჩანს ძვირფასო მეგობრებო. ესე იგი, მკითხველი უნდა გახდეს ავთანდილი, რომ გაიგოს რა ხდება. ესე იგი, ვეფხისტყაოსნის ავტორი გვაიძულებს, რომ ვიყოთ ავთანდილები. ვითეული ჩვენთაგან. ხოჭორის ეს ყველაზე მეტად გვაკლია ქართველებს ავთანდილობა და ყველაზე ზუსტ, ასე ვთქვათ, არქეტიპს ქმნის ჩვენი კულტურისთვის, რომელიც არის ქმედითი ცნობიერება, რომელიც არის არავიქმ ცოდნა რას მარგებს ფილოსოფოსთა ცნობისა, ხო? ეს გაცოცხლებული მოქმედი ცნობიერება, მოქმედი ფილოსოფია, მოქმედი აზროვნება, ეს არის ავთანდილობა. და რაღაცნაირად დასანანია, რომ ჩვენ
აი ესეთი არქეტიპი ყავს ჩვენს კულტურაში, ჩვენს მეხსიერებაში, ჩვენს არაცნობიერში გნებავთ, თავარი გმირი. მაგრამ რატომღაც ქართულმა კაცებმა მაინც სტარიელი სტირილი აჭიეს და მისი ძალღონე, მაგრამ რომელიც ვერაფერს ვერ შვება ავთანდილის გარეშე. საინტერესოა, რომ ის გახსოვთ ალბათ ეს პოლემიკა, ძალიან მნიშვნელოვანი აკაკის და ვაჟას საერთოდ უყვარდათ პოლემიკა ერთმანეთში და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პოლემიკა იყო ვეფხისტყაოსანთან დაკავშირებით, როდესაც აკაკი ძალიან ზედმეტი ირონიის გარეშე რომ ვთქვათ, ძალიან მარტივად დაგვიხატა ვეფხისტყაოსნის პერსონაჟები, იმერელი, ქართლელი, კახელი, აი აქაური საყველპურო ასე ვთქვათ, პერსონაჟები გამოიყვანა. თავის გამოცდილებით, თავის ცოდნით ისინი მოარგო ჩვენს კუთხე კუნჯულებს, მაგრამ ვეფხისტყაოსნის ცოდნა და ვეფხისტყაოსნის არქეტიპები და გმირები უნივერსალურები არიან ძვირფას მეგობრებო. და არც მხოლოდ არაბები არიან, არც მხოლოდ ინდოელები, არც ესენი არიან ეს ალეგორიებია სულ. ინდოეთი ალეგორია, არაბეთი ალეგორია, ყველაფერი ალეგორიაა. ეს ალეგორია ის კი არ არის რომ რაიმე ტიპის აბსტრაქცია ან ფანტასმაგორია, არამედ ეს ის ალეგორიებია, რომლის უკანაც რაღაცა მნიშვნელოვანი სუბსტანციური დგას და ცდილობს მოიცვას საკაცობრიო. ამიტომ ამ საკაცობრიო უნივერსალური არქეტიპების ხატვაში ძალიან სოდვა იქნება რომ ისინი მხოლოდ გავაიმერელოთ, გავაქართლელოთ, გავაკახელოთ და ვაჟამ ეს თავისი მართლა ამ უნივერსალური ცოდნის, ასე ვთქვათ, მართლა შოთას დიდ პაპას ეძახის და ამიტომ ბუნებრივია ის თვლის რომ აი მის უკანდა ეს ზუსტად თვლის, საერთოდ პოეტებს ეს კარგ პოეტებს ეს აქვთ რომ ის მათ ზუსტად იციან საკუთარი წინაპრები. ვაჟამ იცის საკუთარი წინაპრები. მას ორი წინაპარი ყავს და მას ზუსტად ეს არის გურამიშვილი და შოთა რუსთაველი. ეს მართლაც ასეა. ეს სამება, ასე ვთქვათ, აი რეტროსპექტიულად რო წავიდეთ, რომელიც დიდ ამბავს გვიყვება, საქართველოში გვიყვება ვაჟა დიდ ამბავს, თუმცა ეს საკაცობრიო ამბავია. ეს მთელ კაცობრიობას მოიცავს. შეეხება, ეს არ არის მარტო ქართველების ამბავი. მარტო ჩვენი ამბავი არ არის. ცდება კავკასიონის ქედს გადადის და ყველა ადამიანმა შეიძლება დაინახოს იქ საკუთარი თავი. გურამიშვილი ბუნებრივია და რუსთაველი. აი ეს ხაზი, აი ეს არის ეს სამება ძვირფასო მეგობრებო, თუ შეიძლება ითქვას იმ მასშტაბის, რასაც რუსთაველი ბუნებრივია გვიტოვებს. იქ სხვა ხაზით შეიძლება ვნახოთ, რუსთაველიდან სხვა მდინარეებიც გამოდის. ბუნებრივია მოდის აქეთ მოედინება აკაკის გაივლის გალაქტიონთან მოვა და ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს ამბის, დიდი ამბის მოყოლის ტრადიცია სწორედ აი ამ სამი ქართველი ასე ვთქვათ პოეტის პოემის ასე ვთქვათ დამწერი ამბის მომყოლი პოეტების ამბავია, ეს არის რუსთაველი, გურამიშვილი, ვაჟა-ფშაველა. გურამიშვილიც თუ შევხედავთ, ისეთ საკაცობრიო ამბავს, თვითონ ისეთ ბედი ჰქონდა და ისეთ ცხოვრება ჰქონდა, რომ თვითონ არის თავის პოემის გმირი. თავისი გატაცებით, თავისი მსოფლიოში ხეტიალით, თავისი ომებით, ჯერ საქართველოში, მერე ლეკების მოტაცებით, მერე მათგან ტყვეობისგან თავდასხმებით, მერე ასტრახანში ჩასვლით, მერე პრუსიაში ციხეში ყოფნით, მოკლედ გურამიშვილი თვითონ არის ავთანდილი ძვირფასო მეგობრებო, ისტორიული ფიგურა არის, რომელიც მუშაობს და გვიტოვებს ტექსტს, ბუნებრივია ტექსტს გვიტოვებს, მას სურს რუსთაველობა. მას სურს იყოს, ასე ვთქვათ, იმ ეპოქის, თავისი ეპოქის რუსთაველი. ასე რომ რუსთაველი განსაზღვრავს არა მარტო პოეტების ბედს, ძვირფასო მეგობრებო, რუსთაველი განსაზღვრავს მეფეების ბიოგრაფიასაც და ქართული მეფეების ბედსაც. შემთხვევითი არ არის, რომ ყველა ქართველი მონარქი თითქმის ზოგი ცუდი, ზოგი კარგი არის პოეტი. რამდენი პოეტი რა შეა საქმე? რა არქეტიპი მუშაობს აქ? ნუ ვიღაცა იტყვის, რომ კი ისინი აღმოსავლურ სამყაროსთან არიან შეზრდილნი და აღმოსავლეთ საქართველოს მეფეები განსაკუთრებით იცნობენ ამ აღმოსავლურ ტრადიციას პოეზიისას, ეს იქნება ირანული პოეზია, ბუნებრივია,
და ისინი უცხონი არ არიან ირანის კარზე და პოეზია იქ ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ტრადიციული რამაა. ისინი თარგმნიან აღმოსავლურ პოეზიას ბუნებრივია, თავის ტექსტებსაც წერენ. მაგრამ მათი არქეტიპი, მათი, ასე ვთქვათ, იდეალია მაინც რუსთაველია. იმიტომ რომ ისინი რუსთაველის ენით წერენ, რუსთაველის ტროპული მეტყველებით მეტყველებენ, რუსთაველის შვილები არიან ფაქტიურად. გაგიკვირდებათ და ქართველი მეფეები საკუთარ, ასე ვთქვათ, ქალურ ხაზს უკავშირებენ თამარს და საკუთარ, ასე ვთქვათ, პოეტურ ხაზს უკავშირებენ რუსთაველს. ანუ ეს ქორწინება, ეს სიყვარული გარკვეულწილად შედგა, ოღონდ ინტელექტუალურად. იდენტიფიკაციის თვალსაზრისით შედგა. ქართველი მეფეები ასე აღიქვავდნენ საკუთარ თავს. ხო? ისინი რუსთაველის მემკვიდრეები იყვნენ და პოეტი მეფის და მეფე პოეტის, ასე ვთქვათ, ეს სახეხატი სწორედ აქედან მომდინარეობს და შემთხვევით არ დამშრალა ამ თვალსაზრისით რუსთაველი. აი ეს რომ თქვათ, ხომ, სულ არის მოსაზრებები, რომ ეს არის აღმოსავლური ტრადიციის გაგრძელება, აღმოსავლური პოეზიის დიდი გავლენები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნიკო მარი ერთხელ გაბრაზდა ქართველებზე, ქართველებმა ძალიან არასწორად ბუნებრივია უთხრეს მას, როგორც იციან ხოლმე, როგორც ვიცით ხოლმე წარსულში, რომ არა ხარ შენ ქართველიო, უთხრეს ნიკომარს და ნიკომარმა თქვა, რომ არ არის, იმან დაგვიბრუნო, რომ არ არის თქვენი ვეფხისტყაოსანი, ბუნებრივია. ეს იყო მისი გაბრაზება და მისი პასუხი და დაუჯერა რუსთაველის ფანტს, სადაც ის ამბობს, რომ ესე ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმანები. საკურვილია, ის ეძებდა, ძალიან დიდხანს ეძებდა ამ ორიგინალს, სპარსულ ორიგინალს ვერსაც ვერ მიაკლია. და შეუძლებელია ამის მიკვლევა სრულად წარმოუდგენელია, რომ შენ აღმოსავლურ ისლამურ სამყაროში მიაკლიო ისეთ ტექსტს, სადაც ყველაფერს თეოლოგიურ წიაღსვლებს და საღვთისმეტყველო წიაღსვლებს რო თავი დავანებოთ, წამყვანი ფიგურები არიან ქალები. აკამურჩილაძეს გენიალური წიგნი აქვს სახელწოდებით, ტექსტი აქვს სახელწოდებით წიგნი, სადაც ფრიდონი უკვე ბებერია, ძალიან ბებერია და აღარ ახსოვს რაღაცეები. როგორც ხდება ხოლმე ხანდახან სიბერეში და როდესაც შეახსენებენ მას, რა საქმეზე ვიყავითო ქაჯეჩიო და ფრიდონი აღმოსავლელი კაცია ბუნებრივია და რა საქმეზე ვიყავით და ნესტანის გამოსახსნელად ვიყავითო და ხა იმას ხარამხანაში 40 ქალი ყავდა, ხო, ეს ეყავს დახატული და როგორ ამ დღეს სიზღს ერთი ქალის გამო როგორ დაუღრიდითო. ანუ ზუსტად არის წარმოდგენილი იმდროინდელი აღმოსავლური სამყარო, რომლისთვისაც სრულიად უცხოა ის ამბავი, რაც ვეფხისტყაოსანში ხდება. და მეცაც გეტყვით, იმდროინდელი ევროპისთვისაც სრულიად უცხოა ის, რაც მომავალში გახდება ეს ევროპული ღირებულება და თანამედროვე კაცობრიობის თავარი ღირებულება და ჯერაც არ გამხდარა ისე, რა ძალითაც ეს რუსთაველის ვეფხისტყაოსანი შეეძლო. ბუნებრივია ეს თამარის ეპოქა. და ბუნებრივია ეს მხოლოდ თამარის ეპოქაში შეიძლება ასეთი სიუჟეტი, ასეთი ფაბულა და ასეთი ძლიერი ქალები არსებობდნენ, ისეთი როგორც არის თინათინი. თუ ავთანდილის გარეშე არ არსებობს ვეფხისტყაოსანი, თინათინის ხელდასხმის, თინათინის იმპულსის გარეშე არ არსებობს ეს მოგზაურობა, რომელშიც გაემგზავრება ავთანდილი, ხო? თანამედროვე ადამიანისთვის, შეყვარებულებისთვის ახალგაზრდებს, როდესაც უყვები, რომ აგერ დედოფალი, რომლის მამასაც სხვა ძე არ ესვა, ხო? ბედნიერები უნდა იყვნენ, აგერ ავთანდილი უყვარს, ეხლა სახელმწიფო უნდა მართონ და სრული კონსუმერული თვალსაზრისით რო შევხედოთ, ადამიანი, რომელიც ყოველთელი ცხოვრება წინ აქვს, მოწაფეების ხანდახან ხშირად ამბობენ, რომ როგორ გაუშვა, ესე იგი, როგორ უთხრა, რომ ამ ხელა გზაზე გაუშვა მოკლა კაცი. ქალების დიდ წყრომას იმსახურებს ხოლმე თინათინი. სინამდვილეში ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ თუ შევხედავთ, ეს არის თინათინიც, ავთანდილიც, პასმათიც, ფრიდონიც, ტარიელიც, ნესტანდარეჯანიც. ეს არის ჩვენი ადამიანური უნარები. ეს არის ის ერთობლიობა, რომლის გარეშეც შეუძლებელია საღვთო ჭეშმარიტების მოძიება. მიახლება ამ საღვთო ჭეშმარიტებასთან.
მე-12 საუკუნის, მე-11-12 საუკუნის საქართველოში რახან ჩვენ ბევრი მონაცნობები არ გვაქვს, ჩვენ და ვივარაუდოთ, რომ ჩვენთან რაღაცნაირი ლიბერალური დამოკიდებულება იყო ასეთი ცოდნების მიმართ. რადგან წერა კითხვა ძვირფასი მოგებრო ის ძირითადად ისინი სასულიერო პირები. ეს წიგნები, ეს ლიტერატურა ვრცელდებოდა ტაძრებში და მონასტრებში. ესე არ იყო რომ რაღაცა უნივერსიტეტები იყო, რომლებიც მოწვეულნი იყვნენ სასულიერო კერებს, ეს ერთიანი იყო ეს სისტემა და საქართველოში ეკლესიის და რელიგიის დამოკიდებულება ცოდნების მიმართ, სხვა ტიპის ცოდნების მიმართ არ იყო ესეთი ხისტი და ფუნდამენტალური და რეზისტენტული როგორც დღეს არის. და იქიდან გამომდინარე რა ცოდნებიც ამ ხალხს ჰქონდა, რა წიგნებიც იქ იკითხებდა. და მე ძალიან დამაინტერესა მაგალითად, როდესაც რაღაც ტექსტებს ვადარებდი ერთმანეთს. როდესაც რუსთველს კითხულობ, მან ძალიან კარგად იცის მაგალითად დიონისე აროპაგელის თითქმის ყველა ნაწარმოები. ისთვის ყველაფერი ძალიან დღესავით არის ნათელი. მან კარგად იცის ნეოპლატონიკოსების თხზულებები, მაგალითად ბოეციუსი კარგად იცის, ფილოსოფიით ნოველის სცენა ძალიან კარგად იცის. ეტყობა ტექსტს. ის გამოცდილებები და ის ცოდნები, ის ლიტერატურა, მოდი ასე ვთქვათ, რა ლიტერატურაც საკითხული შეიძლება კონდეს ამ ავტორს. მაგალითად, მან ძალიან კარგად იცის ერთ-ერთი ავტორი, ეს არის მე-6 საუკუნის ლათინური რომაელი ავტორი, ნეოპლატონიკოსი, ეს არის მარციანუს კაპელა, რომელსაც აქვს ესეთი ძალიან საინტერესო ნაწარმოები. პირდაპირ ვეფხისტყაოსანთან გვაგზავნის მერკურისა და ფილოლოგიის ქორწინების შესახებ. აქ არც მეტი არც ნაკლები, ღმერთი მერკური და ქალღმერთი ფილოლოგია არის ქალღმერთი. ისინი ქორწინდებიან და ამ ქორწინების შედეგია 7 ხელოვნება, ანუ რასაც ჩვენ ლიბერალ არტს რასაც ვეძახით, რითაც ისწავლებოდა წლების განმავლობაში. ეს არის კვადრიუმი და ანუ 3 და 4 იყოფა. პირველი ეს არის მათი ქორწინების შესახებ ღვთაებრივია ყველანაირი ცოდნა, ამას გვეუბნება მარციანუს კაპელა. საღმრთო შაირობა პირველადვე სიბრძნისა ერთი დარგი, საღმრთოდ გასაგონი. ანუ პოეზია ეს არის სიბრძნის დარგი, ღვთაებრივი ჭეშმარიტების დარგი და ეს საღმრთოდ უნდა გავიგოთ. საღმრთოს სმენა თუ არა გვაქვს, ვერ გავიგებთ ამას. კვლავ აქაცა ეამების ვინცა ისმენს კაცი ვარგი, ანუ აქ სიუჟეტიც იქნება, ვისაც кайყურია, ვინც кайკაცია, ისიც გაიგებს, მაგრამ პირველი გაგება არის საღმრთოდ გასაგონი სმენელთათვის დიდი მარგი, კვლავ აქაცა ეამების ვინცა ისმენს კაცი ვარგი, გრძელი სიტყვა მოგლა თითქმის შაირი ამათ გაიგე. ეს არის პირველი, ეს არის გრამატიკა, მათი ნაყოფი, ასე ვთქვათ, ფილოლოგიისა და მერკურის. მერე მოდის რიტორიკა, მერე მოდის ლოგიკა არა უკაცრავად, მოდის რიტორიკის მერე მოდის დიალექტიკა. ეს ტრივიუმია, მერე მოდის კვადრიუმი, ეს არის მათემატიკა, არითმეტიკა, გეომეტრია, მუსიკა, ასტრონომია. ეს ერთ და იგივეა სიმართლეში. აი ეს 7 დარგი ხელოვნებისა, 7 ხელოვნება ერქვა, შეუძლებელი იყო თავმოყარე ადამიანი შუა საუკუნეებში, რომელიც სრულად არ ფლობდა გრამატიკას, რიტორიკას, დიალექტიკას, ან ფილოსოფიას, არითმეტიკას, გეომეტრიას, მუსიკას, ასტრონომიას. ნუ ამას ძალიან დიდ დროს წაიღებს, რატომ არის მაგალითად არითმეტიკა, გეომეტრია, მუსიკა, ეს ერთმანეთი სხვადასხვა იერარქია. ხომ ეს ცალკე შეხვედრის საგანი.
აი ამ შვიდ ხელოვნებაში გაწაფული, ანუ ნეოპლატონური სულისკვეთების არის შუა საუკუნეების მთელი განათლების სისტემა და ეს სისტემა შექმნა სწორედ მარციანოს კაპელამ. სხვათა შორის ის ავტორებია, რომელზეც გიждდებიან რენესანსის დამფუძნებელი მამები. ესეთ შორს წაგვიყვანს, როგორც არის დანტე, როგორც არის პიკო დე ლა მირანდოლა და ასე შემდეგ, ანუ ისინი, ვინც აგიჟებდნენ მაგალითად სანდრო ბოტიჩელის, მანამდე ჯოტოს და ასე შემდეგ. ანუ რა იდეებითაც იკვებებოდა ფლორენციაში წინარე რენესანსი. ამაზე იმიტომ ლაპარაკობ, რომ ფაქტიურად ვეფხისტყაოსანი არის ჭეშმარიტად ქართული რენესანსი. და ის იგივე წყაროებზე დგას, რაზეც გვიან დადგება ევროპული რენესანსი. უბრალოდ ჩვენთან ეს რენესანსი ვერ შედგა, ვკაცრავთ ამ გამოთქმისთვის, რაღაც მოხდა, ვთქვათ, გეოპოლიტიკური აბორტი მოხდა ჩვენთან რენესანსის, იმის გამო, რომ დაგვიპყრეს, გავანადგურეს. სახელმწიფოებრიობა დაიშალა აბსოლუტურად. მონღოლების პერიოდიდან და მონღოლები. აი ძირფასო მეგობრებო, აქ ჩვენ ხედავთ პირდაპირ არსებებს. ანუ ცოდნის, კონკრეტული დისციპლინების, კონკრეტული ხელოვნების, კონკრეტული მეცნიერებების უკან ესენი არიან არსებები. თქვენ თუ ნახავთ მაგალითად ფლორენციაში ჩახვალთ, თუ ნახავთ ჯოტოს დაპროექტებულ და დაწყებულ, მე სხვებმა დაამთავრეს მაგალითად თავარს, კათედრალურ ტაძარს ფლორენციისას, ეს არის სანტა მარია დელ ფიორეს სამრეკლოში ნახავთ ამ შვიდ არსებას. გეომეტრიას, ასტრონომიას და ესენი არიან არსებები. და ეს ის არსებები არიან, რომლებიც ადამიანებს ინსპირირებენ. ანუ ეს აბსტრაქცია კი არ არის, გეომეტრია, ასტრონომია, მუსიკა. არამედ ეს კონკრეტული არსება, რომელიც რაღაც ანგელოზის ან თავარანგელოზის რანგში დგას. აქვე ნახავთ თქვენ ვარსკვლავებს, ნათობებს და ეს ნათობები არიან არსებები. ვენერას ნახავთ როგორც არსებას, არა როგორც პლანეტას. მარსს ნახავთ როგორც არსებას. საკმარისია გაიხსენოთ მთელი რენესანსის, ვთქვათ, სიუჟეტები და აქ ყველანი არსებები არიან. ეს ძველი ბერძნული, ასე ვთქვათ, ელინისტური ტრადიცია, რომელსაც ისინი იმეორებენ. ასე რომ, ძვირფასო მეგობრებო, ვეფხისტყაოსანში, როდესაც ჩვენ ვეხებით ავთანდილს, ტარიელს, ნესტანს, ჩვენ ვეხებით ამავე დროს თუ დააკვირდებით ცალკე მზედა მთვარე არ არსებობს. შემოვა ავთანდილი, შემოვა შუქი, რომელიმე ნათობის. შემოვა ტარიელი, რომელიმე ისინი არიან ნათობები. მთელი ვეფხისტყაოსნის განათებას კინემატოგრაფიულად რო შეხედოთ, პირდაპირ მისდევს გმირები. გმირები ანათებენ ტექსტს. სულად არის ტარიელი, ჩაღამებულია. ავთანდილის სინათლე ჭირდება. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი მე მინდა ამ თვალით შეხედოთ ამ ტექსტს. ესენი არა. შემთხვევით არ არის, რომ ის მუდმივად თავიანთ გმირებს ხანმზეს ეძახის, ხან თვარეს ეძახის, რომ ნახოთ როგორ ავთანდილის ლოცვის, ავთანდილის ლოცვას, მაგრამ ერთ-ერთ ლოცვაში სადაც ის მიმართავს 7-ვე მნათობს. ეს არის საოცრება. ესაც ის იწყებს მზითამთავრებს და ნათობები არის მისთვის შუამავლები ღმერთთან. ვინახავთ რომ ეს არ არის შემთხვევა, ეს არის მხოლოდ პოეტური ალუზიები, ეს არის ცოდნის კონკრეტული სისტემა. ნათობთა და ცის და სამყაროს მოწყობის ცოდნის კონკრეტულ სისტემას აგვიწერს ვეფხისტყაოსნის ავტორი. რომლის მიხედვითაც ძვირფასო მეგობრებო, გეხსენებათ გიორგი მეშვიდე, რომელსაც 8-ჯერ შემოესია
თემურლენგი ერთ-ერთი ვერსიით, რომელიც ისტორიულადაც მტკიცდება უკვე, ძალიან მაგარი ასტროლოგი იყო ეს კაცი. იცოდა ქარების მიმართულებები, იცოდა სავსემთვარეზე რა ხდებოდა, ნახევარმთვარეზე რა ხდებოდა და ასე შემდეგ და ლანდშაფტით და ასტროლოგიით ებრძოდა. ჯარს იმის მიმართული, ქარის მიმართულებით დააყენებდა იქ, იმის მიმართულებით და ასე შემდეგ. ანუ წელიწადის დროის რიტმებს ითვალისწინებდა მოსავლის აღებას, აუღებლობას, როდის უნდა შემოსულიყო, რა მთვარის დროს უნდა ებრძოლა თუ შევსებადი მთვარის დროს და მე კარგად არ ვიცი ბუნებრივად, ის ხეცი იყო, ის გაუძლო, ასე გაუძლო. ასე რომ ეს ცოდნა საქართველოში იყო, მოდი ასე ვთქვათ, ქმედითი. და ეს ცოდნა ძალიან მაგრად ჩანს სწორედ რუსთველის ვეფხისტყაოსანში, როდესაც სავსეა მნათობებით მოჭედილია თელი ვეფხისტყაოსანი. საინტერესო კვლევა შეიძლება ჩაატარო მნათობების თვალსაზრისით, ძვირფასი ქვების თვალსაზრისით, ლითონების თვალსაზრისით, რაც ნახსენებია, რადგან ისინი შეესაბამებიან ამა თუ იმ მნათობებს. საინტერესოა ფერთა მეტყველება ვეფხისტყაოსანში ამ თვალსაზრისით. ეს არის ტექსტი, სადაც ყველაზე მეტჯერ არის ნახსენები სხვა. ერთად აღებული ქართულ ლიტერატურაში ამდენი სხვა არ არის ნახსენები, რაც ვეფხისტყაოსანში. იმიტომ რომ სხვაში ხდება მოქმედება. სხვით გაყავთ ნესტანდარტი ჯანმრთელობები. სხვაში ხდება ბრძოლები, იქ სხვასთან პოულობს ამას, იქ თელი ამბებია. ეს მოგზაურობა სხვა ძალიან ცოცხალია და ძალიან ქმედითია. რაც მომავალ ქართულ ლიტერატურაში, კულტურაში, სახელმწიფოებრიობაში, ეკონომიკაში სხვა და პოეზიაში შესაბამის განდევნილი აღარ არის. თუ სხვისფერი გვაქთვალებს და იმის არ გავიქ. მხოლოდ მეტაფორებს არ გავითვალეთ. ასე რომ ამ ტექსტს გარდა დიდი მოაზროვნისა, ასევე ეტყობა დიდ სახელმწიფოში ცხოვრებას ამავე დროს და შესაძლებლობებს. ეხლა ამ კაცმა ისე კარგად იცის მთელი იმდროინდელი სამეფო პროტოკოლი, ვინსა დგას, როგორ იღება კარების, როგორ შედის, დედოფალს როგორ ელაპარაკება, მეფეს როგორ ელაპარაკება, რა ხდება, როგორ გადის ამ ყველაფერს, ეს არის პოეტური ფანტაზია ძვირფას მეგობრებო. და მე დარწმუნებული ვარ, რომ მას ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი ეკავა სამეფო კარზე და თავისი პირადი ცხოვრების გამოცდილებასაც აგვიწერს დედოფალთან მიმართებაში. იმიტომ რომ იქ ძალიან მაგარი სცენა, ერთი ძალიან მაგარი სცენა, როდესაც მომავალ სასიმამროს ფარსადანს მოყავს ნადირობიდან ტარიელი, ცალკე აუშენებს ნესტანს კოშკს და ბავშვობის მერე ერთად გაიზარდნენ, მაგრამ აღარ დიდი ხანი აღარ უნდა ყავს. და ნესტანი ნახე წამოწოლილია ოდნავ და რამდენიმე ფარდაგი ფარავს მას და ეს ნანადირევით მოვიდა თავის ბავშვობის მეგობართან, რომელიც დიდი ხანი არ უნდა ხავს და ის ქალია უკვე. და ეს ნესტანდარიდან ამ კოშკში, ამ რაღაც გრაალის კოშკშია განრიდებული თვალს, ადამიანის მოკვდავის თვალს და ეს მიდის, ეს ფარდაგები იხსნება ამ ნახევრად წამოწოლილ ნესტანს ხედავს და მისდის გული. არ უძლებს. ვარდება და ასულიერებენ, მე იგონებს რაღაცას, რომ იქ ცუდად გავხდიო, რომ ეს ამა ჩვენ ენაზე რო თქვათ, რომ არ დაიწოს და საერთოდ ტარიელს ძალიან ბევრჯერ მისდის გული. იმიტომ რომ ნესტანი არის მისი ცნობიერება, ვერ უძლებს ამ დიდ ცნობიერებას და მისდის გული. არ არის ნესტანი, მოტაცეს, მისი ცნობიერებაა მოტაცებული და უცნობო. ცნობიერების გარეშეა, პირდაპირ უცნობს ხელსა და ცნობიერების გარეშე მყოფს უძახის. რა არის ცნობიერების ნაკლობობა, როდესაც ჩვენ ცნობიერებას ვკარგავთ, ჩვენ ტირით, მუდმივად ტირით. ესე იგი, მაგრამ რაღაცა ცნობიერება მაინც შერჩა მას. ნესტანის მსახური შერჩა, ეს პატარა ცნობიერება, ისეთი არ არის, როგორც ნესტანია, მაგრამ ის ასმათია, რომელიც შერჩენილი აქვს, ბჟუტავს, ის უვლის, ეს ცნობიერება უვლის მას, აი ამ გამოქვაბულში, ხო? აქაც ეს სიუჟეტებს არ იგონებს, ასე თქვა, თავისით და არც იპარავს. აი ხსენეთ 7 წელიწადი არის ოდისევსი, როდესაც ბრუნდება ნიმფა კალიფსოსთან გამოქვაბულში. სანამ ის დაბრუნდება,
ითაკაზე, ხო? ეს მღვიმეა. ეს ის მდგომარეობა, რომელიც ნებისმიერმა ხელდასხმის გზაზე, ანუ ნესტანის დაბრუნების გზაზე შემდგარმა ადამიანმა უნდა გაიაროს ეს გამოქვაბულის ფაზა, გამოქვაბულის ეტაპი. და ბოლო-ბოლო მაცხოვარი თუ სადიბადება გამოქვაბულში. ეს ანუ ჩვენი ინტროვერსიული წიაღია, ჩვენი შიდა ბნელია, ასე თქვათ, სადაც უკუ ვიქცევით გარესოციალური წარმატებლობის შემთხვევაში ხოლმე. ხომ ეს ის ჩაღრმავებაა, რომელშიც ვართ და სადაც ერთი პატარა ასმათი ბჟუტავს. აი აქ მოდის ავთანდელი, აი აქ ჩამოიხედავს მისი, ასე ვთქვათ, მღვიძარე ადამიანის მღვიძარე ცნობიერება, აქ უნდა ჩამოიხედოს. აქ უნდა არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ აქ უნდა დაალაგოს ამბავი, აქ უნდა შეკრას და გახსნას ყვანძები. თუ ადამიანი შიგნით არ ჩავიდა, თუ თავის ტრამვაში, თავის დანაკარგში, თავის სევდაში, თავის გულის გულში, გულის კუნჭულში ჩაიხედა ამ ღია გახსნილმა ცნობიერებამ, ფსიქოანალიზი მეც არ გვასწავლის. ისე აფე არ გამოვა. აი სწორედ ავთანდილი ეს არის ცნობიერების ძიება აი ამ გამოქვაბულის. სადაც გმირიც უნდა ვიპოვოთ ამავე დროს, ხო? ის გმირი რომელსაც ძინავს ჩვენში, რომელიც არ ვიცით ვინ არის, ეს უცხო მოყმეა. ტარიელიც რაღაცნაირად ზეადამიანური არსებაა, ხო? ნახეს უცხო მოყმე ვინმე, დამტირარი წყლისაპირსა, ფარსადანი უგზავნის 24 მონას მსახურს, რომ მოიყვანა. ესე იგი, თავისი დროის, თავის ეპოქაში, თავის მატერიალურ საცხოვრში, თავის ხელთ არსებულ ყველა შესაძლებლობას, რაც მას ემსახურება, ამ შესაძლებლობით ის ვერ მოიხელთებს, ვერ გაიგებს ვინ არის ეს. დროის გაუგებარია იმ ცოდნით, იმ 24 საათიანი ცოდნით, იმ მატერიალური ცოდნით, რომელიც ფარსადანს გააჩნია. ამას აგზავნის მასთან, რომ გაიგოს ვინ არის და ყველას კლავს, იმიტომ რომ უქმია ეს ცოდნა ტარიელთან მიმართებაში. რაღაც დიდია საჭირო იმისათვის, დიდი მოგზაურობა, დიდი ენერგია დასახარჯა იმისათვის, რომ გაგებულ იქნეს, მიგნებულ იქნეს ზოგადად ტარიელი. თუ შევხედავთ, გახსოვთ, აქაც ოდისევსთან შეგვიძლია პარალელი დაახლოებით ნახატებში უამრავი საქმროა, მაგრამ ნახატებში ხშირად, რომელიც ვაზებზე იხატებოდა, ძველ საბერძნეთში მითოსური სიუჟეტები გადმოიცემდა და დაახლოებით 24 საქმროს განგმირავს ოდისევსი, რომელიც ჩადის მოხუცის სახით ითაკას. ის საქმროები არის, ვინც მას ეცილება, ის მატერიალური სამყარო, რომელსაც სურს წაართვას თავისი ის რაც მისია. მის სამეფო, მისი მეუღლე, მისი მშვინვიერი ნაწილი, ბუნებრივია, მის ქალური ნაწილი, ადამიანის ქალური ნაწილი. საერთოდ იუნგის მიხედვით ადამიანი იყოფა ქალად და კაცად. ადამიანი არა მარტო იუნგის, მაგრამ იუნგთან ესე ახსოვთ, რომ კაცს ყავს ანიმა და ქალს ყავს ანიმუსი, ხო? ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ ვეფხისტყაოსანში, რომ ისინი მაგალითად ნესტანი არის ტარიელის ანიმა, ტარიელის ქალური ნაწილი, რომელიც დაკარგა. ამიტომ ავთანდილი მიეგზავრება ამ დიდ მოგზაურობაში, აი ამ დიდ ამბავში და მან ძვირფასო მეგობრებო ყველაფერი უნდა დათმოს. ის ყველაფერს თმობს, მას საკმარისია კონდეს რაიმე იდენტიფიკაცია, ჯარს თმობს, ქონებას თმობს, შეყვარებულს თმობს. გახსოვთ ხო ოდისევსი როგორ ათენა აბრუნებს სახლში როგორც უპოვარს და მოხუც, რომელსაც არაფერი მათხოვრის სახით, მოხუცებული მათხოვრის სახით ბრუნდება. ანუ მისი სრულად განძარცულია ნებისმიერი სოციალური იდენტობისაგან, სამეფო იდენტობისაგან, სიყვარულის იდენტობისგანაც კი განძარცულია სრულად. ავთანდილი და რა ხო გახსოვთ ანდერჩიას მიეჭს გლახაკთა საჭურჭლე ათავისუფლე მონები. სინამდვილეში ეს თავის თავს ათავისუფლებს. გახსოვთ ხო ეს სცენა
ეს ძალიან დიდარ ადამიანებს რომ ნახავ ხოლმე, ეს სულ ეს მახსენდება, რომ ახალგაზრდა კაცი მევა მარცხოვართან და ეუბნება როგორ შევიდეო 1000-ელშია. გააყიდე ყველაფერიო და სინამდვილეში ათავისუფლებს. აქ იმაზე კი არ არის ლაპარაკი რომ შენ ეს არ უნდა ქონდეს. წარმოგიდგენიათ 1000-ელში შეხვიდე ჯიპით, იმით რა ქვია, ოთახებით, ეგეთი ანეკდოტი იყო ებრაელი რომ მოხვდება ღმერთთან და თვითონ ებრაული ანეკდოტია ეს, როგორი იუმორი აქვს საკუთარ თავზეც და ეს ღმერთი ეუბნება რომ რუსულად არის სამწუხაროდ ეს ანეკდოტი. Доктор сказали, что это у вас дом, особняк, где-то на Колорадо, стоимостью миллион с чем-то раз. Да, я исправлюсь. Это у вас дом на Манхэттене стоимостью 16 миллионов долларов. Да, но это у вас самолет. Ну, я обещаю, что я исправлюсь. Ну, я да. Дело не в этом, я думаю, что вам у нас не понравится. Წარმოგიდგენთ ხა ავთანდილის ქონა არაბეთის პრინცია კაცი და არაბეთი უნდა ჩაიბაროს თინათინთან ერთად და ეხა ამ ყველაფერს თუ არ დათმობს, აქ პირდაპირ სახარების ის არის. დათმე ყველაფერი და წამოყევ. მოდის ამ გზას. ხო და იქ ძალიან მაგარია მე ნემსის ყუნწში უფრო გაძრება აკლემიო ვიდრე დიდარი 1000-ელში. როდესაც შენი თავი გგონია ეს კორტები, ეს მანქანა, ეს თვითფრინავი, ეს ქონება, ეს ამბავი ესე და იმის ანტიპოდია, ხო 1000-ელი. იმიტომ რომ ის ცუდია. უბრალოდ ის აბსოლუტურად სხვა რამეა. როგორ გაეტევი იქ? აი ამ ხელა, იმით რა ქვია. ესკორტით. რუსად შეხვალ. ანუ თუ გინდა, მაშინ დათმე. ამას აკეთებს ავთანდილი პირდაპირ. იმისთვის, რომ მონახოს ადამიანის მამაკაცური და ქალური სახეხატი და გაერთიანოს. ზედამთვარე. ეს გვიანდელში გახდა ზურფას მეგობრებო მზედე და ჩემი მთვარე მამაში, ძველში, თელ მითოსში მზე მამრობითი ელემენტისაა, მთვარე ქალური ელემენტისაა. მთიან საქართველოში გახდა ეს, იმიტომ რომ წმინდა გიორგის სიმბოლო იყო მთვარე და ამიტომ მიიღო ეს ფუნქციები, გადათამაშდა სხვანაირად, მაგრამ თუ ჩვენ შევხედავთ კარგად და ჩაუღრმავდებით, მამრი პრინციპი ყოველთვის სხივის, შუბის, ასე ვთქვათ, ნაყოფიერების მატარებელი პრინციპი მზესთან არის და მთვარე მისი მიმღები, ამ შუქის, ამ სინათლის, ამ რეკლავი პრინციპი, პლანეტარული პრინციპი, რომელიც, ასე ვთქვათ, ღამისა და დღის პრინციპი, იდუმალებისა და გაცხადების, ასე ვთქვათ, პრინციპი, ეს მოქმედებს და ვეფხისტყაოსანით სხვა არაფერი არ არის, ძვირფასო მეგობრებო, თუ არა ადამ და ევას გამოხსნა ფაქტიურად ჯოჯოხეთიდან. მათი სიყვარულის ისტორია. მათთან დაბრუნება ეს ფაქტიურად ბიბლიური თემაა, ბიბლიური სიუჟეტია. ქალის და კაცის დაბრუნება და გამთლიანება. საბოლოო ჯამში ეს გვიყვება ადამიანზე და ადამიანში ქალსა და კაცს. მზეზე და მთვარეს. ტარიელზე და ნესტანს. ავთანდილზე და თინათინზე. ასე რომ ზოგად საკაცობრიო ამბავია და სიყვარულის ისტორია, love story. ძალიან მაგარი, ძალიან ჩახლართული, ძალიან საინტერესო და ძალიან ბევრ კულტურულ ნიუანსზე გამყვანი და ძალიან დატვირთული. მე არ მგონი ამას იყოს რაღაც ჩემ რაღაც ერთი დღე მე ვეცადე რომ სპორადულად მომეყოლა ის რამაც განსაზღვრა პრინციპში ამ 800 წლის განმავლობაში მთელი ქართული კულტურა. ერეკლეს დროს ბევრი მოწინააღმდეგე ყავდა უკვე ვეფხისტყაოსანს.
ზაქარია გაბაშვილი, ტიმოთე გაბაშვილი, ანტონ კათალიკოსიც კი, რომელსაც ყველაზე მეტად იცოდა ვეფხისტყაოსნის ფასი, მაგრამ ამ კონიუნქტურას რაღაცნაირად ამ კონიუნქტურის ქვეშ მოექცა. ვეფხისტყაოსანი გადააგდო გაბაშვილმა 80 წელი ხელნაწერი. ეხლა მეტეხის ხიდიდან, როგორც ქრისტესთვის არასათნო ტექსტი. და ეს გვიან ხდება, ხო? იმიტომ რომ ეს აქამდე მანამდე ესეთი ჩვენ აფერი არ გვაქვს, იმიტომ რომ სადმე ინახებოდა ვეფხისტყაოსანი ისევ იმ გადამწერების და იმ ცოდნეების, რომლებიც სავარაუდოდ ბერმონაზვნები იყვნენ. მათ არ გაჩენიათ ეს კითხვა, მაგრამ მათ მოგვიტანეს ვეფხისტყაოსანი. მაგრამ გვიან უკვე დაიწყო ბრძოლა, უკვე რუსული გავლენებით იგრძნობა. ეს ზაქარი არის მამა ბესიკ გაბაშვილის, გენიალური პოეტის, ძალიან კარგი პოეტის, საინტერესო, ძალიან ტკბილხმოვანი პოეტის, რომელიც სამეფო კარზე იყო სამი სხვადასხვა ანა, ერთი დედოფალი და დანარჩენი ერთი ინფანტა, მეორე პრინცესა, სამივე ეპრანჭება და ყველა ლექსს წერდა დედოფალ ანაზეთ. და ისინი ვეღარ იგებდნენ რომელ ანაზეა ეს ყველაფერი, ბოლოს გააგდეს სამეფო კარიდან, ქუთაისში გაიქცა. და ერეკლეს დროს მიუხედავად იმისა, რომ ვეფხისტყაოსანს ებრძვიან, ერეკლეს დროს თბილისი არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე თავის ისტორიაში ყველაზე პოეტური ქალაქი. ყველა წერილი ლექსად იწერება, ყველა ამბავი ლექსად მიდის, თითქმის ლექსი არის და პოეზია ყველაზე პოპულარული, რუსთველი არის ყველაზე პოპულარული. ანტონ კათალიკოსი და გაბაშვილი სწუხან იმაზე, რომ გაარყნა ამ ტექსტმა ქართველი ხალხი, ქალები ფერუმარლით ისე თქვა პუდრებიან არ მინდა თქვა რა არის ქართულად. იფერავენ საკუთარ სახეს, რომ არ ვიცით რას გვანან, ყველას ნესტანობა უნდა და ყველაფერს აბრალებენ. იმიტომ რომ ეს სიცოცხლის მომტანი იყო, ხალისის მომტანი იყო, გარდა სიბრძნისა და დიდი ცოდნის. ეხლა თავად რუსთველი ამბობს, მსმენელთათვის დიდად მარგი იყო და სახალისო იყო. და ალბათ პოპულარულობის პიკი ვეფხისტყაოსნისა სწორედ ერეკლეს დროს არის და ამიტომაც ებრძვიან ასე მეტად, ასე გამეტებით. თუ სადმე რაღაცნაირად იძლევა ეს ვეფხისტყაოსანი, მე არ ვიცი როგორ შეიძლება ის დაიძლიოს, მაგრამ რაღაცა სხვა ხმები მოდის უკვე მე-20 საუკუნეში. მე-20 საუკუნემდე მე ვთვლი, რომ ვეფხისტყაოსნის ჭრდილქვეშ არის მთელი ქართული პოეზია. გურამიშვილიც კი, მიუხედავად იმისა, რომ მას შეძლო რომ გამხდარიყო ინდივიდუალური ავტორი. აი, ვეფხისტყაოსნიდან გამოსვლას ძვირფასო მეგობრებო, მძიმე ენით, გრევით, ახალი რიტმის შემოტანით, ახალი გზის კვალვით ვეფხისტყაოსნიდან ოდნავ იწყებს გამოსვლას ნიკოლოზ ბარათაშვილი. და ამას მოყვება გია ჭავჭავაძე, ამას მოყვება აკაკეცე, ამას მოყვება რაც მოყვება შემდგომ და მოყვება გალაქტიონ ტაბიძე. ეს არის ესე თქვათ ვეფხისტყაოსანთან დისტანცირება ხდება სწორედ მე-19 საუკუნის ბოლოდან მე-20 საუკუნის დასაწყისით, როდესაც ქართული პოეზია ცდილობს ემანსიპაციას რუსთველიდან გამოსვლა. ბატონო? ფორმასაც, ხმებსაც, მუსიკებსაც, რაღაცეებში შემოვიდა რაღაცა სხვა ჟღერადობები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს მცდელობები, ეს საბოლოო ჯამში დიდ დროში რომ შევხედოთ, შეიძლება თქვენ დაგეთანხმოთ და თქვათ, რომ ბევრი ნაბიჯი ამის გარეთ არ არის გადადგა. და მე ვფიქრობ, რომ ხანდახან პირიქით ჯობია სიარული, როდესაც რაღაცას ბოლომდე იმეცნებ, რაღაცაში ბოლომდე შედიხარ, რაღაცას ბოლომდე ითვისებ, სწორედ ეს არის დაძლევა და არა გაქცევა რაღაცისგან. ასე რომ დღეს არის ეპოქა, მე ვფიქრობ, ქართული ლიტერატურაში, სადაც ქართული ლიტერატურა და ქართული პოეზია ყველაზე შორსაა ვეფხისტყაოსნიდან აქამდე თუ ყოფილა მისგან შორს. იმასთან ყველაზე მეტად დაშორდა მას. და გონია რომ მარტო ფორმით არ ვამბობ უკვე
მგონია რომ ეს რეფლექსია რაღაცნაირად მოსახდენია, იმიტომ რომ ჩვენ წარსულში უნდა დავუბრუნდეთ ადამიანებს გონიათ რატომაც რომ რახან რაღაცა იყო ის აღარ არსებობს. ეს დაახლოებით იგივე არა, მატარებელში რომ იყოთ და გამოვცდეთ ზესტაფონს და ხაშურში ვართ და ჩავთვალთ რომ ზესტაფონი აღარ არსებობს. რახან ჩვენ ვეღარ ხედავთ მას. ხომ? გავიართ. ნუ ხაშურშიც გავჩნდებით და ჩამოვალთ გორში და თქვათ რომ აღარ არსებობს ხაშური. და ჩვენ ვეღარ ხედავთ მას. უშუალოდ ჩვენი შეგრძნებების წინაშე არ არის დაყნეული, წარსული როგორ არსებობს. ზესტაფონი როგორ არსებობს. ხომ? ის არის. მოკლედ ის უშუალოდ მას ჩვენ ვეღარ ვჭრედთ. მაგრამ ის ძალიან ღრმად არის ჩვენში. ასე რომ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ევროპულ ფასეულობებზე და ევროპულ ღირებულებებზე, თუ რამით ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ და მიმღები ვიყოთ ამ ევროპული ღირებულებების, თუ რამე გაგვაგებინებს ამ ევროპულ ღირებულებას, ეს არის ვეფხისტყაოსანი. სხვა ვერაფერი. ჩვენ მე საბჭოთა კავშირში დავიბადე, 77 წელს დავიბადე, მახსოვს რომ ჩაკეტილი იყო სამყარო, ევროპა ეგონა ხალხს ის რასაც ხედავდა კინოში, ეგონა კარგი საკვები, კარგი საჭმელი, ძიმე იყო, იმიტომ რომ ჩვენ ახლა მახსენდება ჩვენი გემოებით შეზღუდული იყო, ხო? იცოდით რამდენიმე გემო, აი მე ხაც მახსოვს. მე და ტურაშვილი წავედით ბორჯომში და ვიკითხეთ ბორჯომის ნამცხრობი თუ არსებობს. ბავშვობაში ვჭამდით ამ გეხსომებათ ვინც. ჩემ ხელები ხართ და ჩემზე უფროსები. იქ იყო ბორჯომის ნამცხვარი, მაგრამ მახსოვს. წავედ ჭამეთ ახლა ეს ბორჯომი და არიო ის კაცი არსებობსო კიდევ და აცხობსო იმას საშინელება არაფერი არ იქნება. აი რაღაცა პლაზმას აუძლებელი რაც აი ბავშვობის გემო. ჩვენ ამდენი კი რა აი კი არ წუწუნებ, მაგრამ საბჭოთა კავშირში იყო რამდენიმე გემოები არ იყო ხა. ერთხელ ბანანი მოიტანა მამაჩემმა და ბანანი გაშოქში ჩავარდი, იმიტომ რომ 2 წელიწადი ვიცახდი ეს ხილი კიდე მოვიდა მამას აიდან მოგიტანა რაღაცა იყო, რაღაცა გაიხსნა, რაღაცა ცეკას, რაღაცა ისა, იმის ძმაკაცმა იმას მიწე იმას და 2 ბანანი მამაჩემს ერგო, ვიღაც ძმაკაცმა აჩუქა ბანანი წამოგილი, აა სახში მოვიდა და გზაში არ შეჭამა, და დაჭრეს ეს ბანანი მოხდა. შოქში ვიყავ, მეთქი ეს ხილი სად არის? ნუ რაღაცა მერე რა. არ იყო ბანანი, არ იყო. ფანაზე არ არის ლაპარაკი. ჩვენს წარმოდგენებზეა დასავლეთთან მიმართებაში. იმიტომ რომ ჩვენ გვეგონა რომ დასავლეთი არის ბანანი, დასავლეთი არის საღეჭი რეზინი, დასავლეთი არის კარგი ცხოვრება, დასავლეთი არის რაღაც სხვა და ბევრს დღესაც ეს გონია. პირიქით გონია რაც არის. სინამდვილეში დასავლეთი ძალიან ასკეზური სამყაროა, ევროპული სამყარო. არც ვაქებ, არც ვაძაგებ, უბრალოდ რაც არის. და ჩვენ გარე სამყაროსგან მოწყვეტით ვიარსებთ. ავად თუ კარგად, უბრალოდ ფაქტს ვიძახ. და ეხლა ჩვენ დავეწიოთ ამ სამყაროს. წარმოგიდგენთ ეხლა გავიზარდოთ იმაში რა ქვია, სათფურში, დაინგრეს ეს სათფური და მე გვითხარ რომ აი აგვისტო იქნება ძალიან დაცხება, ზამთარი ესეთია, მაგრამ ჩვენი გარემო იყოს ციხესიმაგრე. შეიძლება კარგი, მაგრამ არაბუნებრივი, არა ნამდვილი. რითი უნდა გაიგო ეს ღირებულებები და ეს ფასეულობები? იმით, როცა თავისუფალი იყავდი და გარე სამყაროსთან არსებობდი და ამავე დროს მარტო კი არ იღებდი რაღაცას, ამით შენ აძლევდი გარე სამყაროს რაღაც, სოფლიოს აძლევდი, გალაქტიკას აქვს ეგეთი მაგალითი. აზვირთებულ სოფლიოსთან მისვლით ბორკილისმეც შენ არაფერს კარგავ ეუბნება საქართველოს. სინამდვილეში ეს არის, იმიტომ რომ ესეა ღიაკო გინდა ჟანგბადის სუნთქვა, მაშინ ჩაის სუნთქვა და პირველი ჩასუნთქვა ტკიო ადამიანს. თუ არ გინდა ჟანგბადის სუნთქვა, ესეთია სამყარო. დავიკეტოთ, ჩავიხუროთ, არ გამოდის. დღეს ჩვენ ამ პრობლემაში ვართ. როდესაც ლაპარაკობ ევროპულ ღირებულებებზე, ევროპულ ფასეულობებზე, როგორ ჩამოყალიბდა ევროპული ღირებულება, ევროპული ფასეულობები, აი იმის უკან დგას რუსთველის ვეფხისტყაოსანი. პირდაპირ გულწრფელად გეუბნება. კარგად წარმოუდგენი ადამიანს ვეფხისტყაოსანი რა არის? არა აბსტრაქტულად, არამედ ცოცხლად. მან იცის მთელი ევროპის ისტორიის გზა და მომავალი, საით მიდის ცივილიზებული სამყარო. ეს არის რუსთველი. და ეს ძალა აქვს რუსთველს. ასე რომ
ის რაღაცნაირად ჯერ კიდევ ცოცხალია, ეს არ არის რაღაც პატრიოტული დამოკიდებულება ამ ტექსტის მიმართ, რა ხან ქართულია, არა. მე ამ ეპოქის ბევრი ნაწარმოები წამიკითხავს, არა ქართული და ამ დონის ნაწარმოები, რომელსაც ასეთ ტიპის სიცოცხლის უნარიანობა გააჩნია და ასე ძალუმად თავის თავში ამთლიანებს სხვადასხვა კულტურას და სხვადასხვა კულტურის გამოცდილებას ერთმანეთში და მე ამ გამოცდილებას ასე ვთქვათ სწორად განალაგებს და სწორად განათავსებს და სწორად განაზავებს ერთმანეთში მე გეტყვი არ მინახავს გულწრფელად არ მინახავს ასე რომ ჩვენი ფუნდამენტური კულტურაში გულის გულში რაც დგას ვეფხისტყაოსანი იმას თუ ადამიანი კარგად იცნობს ის იცნობს ევროპულ ღირებულებებს და ევროპულ ფასეულობებს ის იცნობს სიღრმისეულად მას ყველანაირი იდეის, ყველანაირი სიახლის მიღება, გააზრება, გადააზრება შეუძლია. ასეა. ასეთი ნაწარმოებები არის. ბევრი არ არის, მაგრამ ასეთი ნაწარმოებებია, მე ვფიქრობ, ჰომეროსის ილიადა და ოდისეა ის. რისი ცოდნის შემთხვევაში ძალიან ბევრ რამეს გაიგებს ადამიანი. ასეთი ნაწარმოებია დანტეს ღვთაებრივი კომედია, ასეთი ნაწარმოებია გოეთეს ფაუსტი, მაგრამ გოეთეს ფაუსტიც ვერ მოვა ვერაფრით რუსთველთან. ერთადერთი შემიძლია გითხრათ, რომ თუ რამესთან ახლოს დააყენებ, ეს არის ჰომეროსი. აი ამ დონის ცოდნასთან, ამ დონის მასშტაბთან გვაქვს საქმე და ჩვენ გაგვიმართლა, რომ ქართულ კულტურაში რახან ცხოვრობთ ქართულ კულტურაში, ჩვენ შეგვიძლია ამ კულტურაში განვითარდეთ თუ შევეხებით რუსთველს. ეს არის განვითარების შესაძლებლობა, ეს არის რაღაცნაირად გამართლებაც, რომ არა ის რომ რაღაცა ტიპის ის გქონდეს უპირატესობის განცდა, არამედ გამართლება, რომ აი ისტორიაში არ გაგვიმართლა, აი სახელმწიფოებრიობაში ხშირად არ გვიმართლებს, აი ეკონომიკაში არ გვიმართლებს, აი 20% გვაქვს ოკუპირებული, აი ეს გვაქვს, აი ეს მაგრამ საკმარისია ჩვენ შევეხეთ რუსთველს, ყველა პრობლემა შეიძლება გამოსწორდეს. რატომ? იმიტომ რომ იქ არის ისეთი არქეტიპები, რომლის საკუთარ თავში გაცოცხლებაც გულისხმობს ცოცხალ მოქმედებას. ცხოვრებას, აწყოში ცხოვრებას, გულისხმობს ავთანდილობას. ავთანდილი ეს არის ტიპიური პრობლემების გადამწყვეტი, ჯიგარი, მაგარი თანამედროვე ადამიანი. თანამედროვე ადამიანი, რომელსაც შეუძლია გულთან ახლოს მიიტანოს პრობლემა. წარმოგიდგენთ, ერთდროულად რა მნიშვნელოვანია იყო ჭკვიანი, წარმატებული და შეგეძლოს გულთან ახლო მიტანა რამის. ხანდახან ეს ერთმანეთს გამორიცხავს. ვისაც გულთან ახლოს მიაქვს რაღაცა, ვამბობთ, რომ სულელია. ჭკვიანზე ვამბობთ, რომ ჭკვიანი კაცია, მაგრამ შეგრძნებებთან და ემოციებთან წყალად არის. ავთანდილი არის ის ნაზავი, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანს შეუძლია იყოს გრძნობიარე, იყოს ძალიან ეფექტური და ძალიან ჭკვიანი ადამიანი, გადაწყვიტოს პრობლემა. და არა ნაძირავა, ხო? ჩვენთან როგორ არის, ვინ წყვეტდნენ ჩვენთან პრობლემებს, წყვეტდნენ შავი სამყაროს წარმომადგენლები, ქურდები, ვიღაცა ისეთი ტიპები, არა ავთანდილები. ხო? აი ეს არქეტიპი გვაქვს ჩვენ და მე ვფიქრობ რომ ეს არქეტიპი ცოცხალია და მე არათუ ცოცხალია გამოუყენებელია 800 წელიწადია ყავს ესეთი გმირი რომელსაც არ ვაცოცხლებთ ჩვენში და ამავე დროს ყავს მე მიყვარს გიჟდები ამ გმირზე როგორც არის ნაცარქექია ვითომ ხო ქართულ ვამბობთ რომ ნეგატიურია მაგრამ ძალიან მაგარი გმირია ეს ავთანდილია თქვა ყველა რომ აი დღევანდელი კვერცხით არის დაკავებული მაგის ძმები და აი მას უთვლიან საჭმელს და შენებს ეს არის მჭრეტელი ნატურა ფილოსოფოს კაცი ნაცარს ქეკავს დევებს კისერზე აზის ყველაფერს აკეთებს რასაც უნდა წყვეტს პრობლემებს ჭკვით ასე რომ რასაკვირველია ჩვენი კულტურა ატარებს ამ რუსთაველურ ხასიათს, მაგრამ ეს არ არის ბოლომდე
ვთქვათ, განხორციელებული შეიძლება ესე ვთქვათ. ეს ამბავი, რაც რუსთაველმა მოგვიტანა, რაც რუსთაველმა დაგვიტოვა, როგორც ამბავი და მე იმედი მაქვს, რომ სანამ საქართველოს არსებობა უწერია, სანამ ქართულად მეტყოლებთ, ეს ტექსტი მუდმივად იქნება ვიღაცების მიერ წაკითხული, რაღაც ამბები გაგებული აქედან და ავთანდილი დაბინავებული ჩვენს შიგნით. თუ ავთანდილია დაბინავებული, იქაც არის ნესტანის, იქაც ტარიელიც, იქ არის დენათინიც, იქ ყველაფერი იქ. თავარი ავთანდილი იყოს. ეხლა რო გისმენთ შესვენებაზე საუბრობთ თემაზე. ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ საერთოდ არ წამიკითხავს ვეფხისტყაოსანი და ალბათ ეგრეც არის, იმიტომ რომ მეც ესეთი გამოცდილება მაქვს, როგორც ძალიან ბევრს წაკითხვა, დაზებირება, გამოცდა თქმა დავიწყება. და მე გაქვს ესეთი შეგრძნება, რომ კი მაგრამ ეს ხო გავლილი გაქვს, ეს ხო ნასწავლი გაქვს და არ უკმავდები. და რო გისმენთ ეხლა მართლა გვახასიათებს სწორედ ამიტომაც ალბათ, რომ ბოლომდე არ ჩავწვდით არც ავთანდილის არც სხვა გმირების არც და აი ეს გამოგვიძებელი ცნობიერება გვაქვს ალბათ სადღაც და როგორ უნდა გამოვაგვიძოთ საერთოდ აი როგორ უნდა ვასწავლოთ ვეფხისტყაოსანი სკოლაში აქვს აზრი საერთოდ დაწყებას თუ აქვს რამდენი წელი უნდა დავუთმო ამას საზეპიროები საერთოდ უნდა იყოს თუ უნდა საერთოდ უნდა გაქრეს და თლიანად შინაარსზე ფილოსოფიური საუბრები აქვს თქვენ როგორ ხედავთ როგორ შეიძლება რა ეს შეიცვალოს შეიძლება ამბავი მოუყვეს ადამიანმა ამ ამბავში რაღაცა წყარები წაიკითხოს. მე ახალგაზრდა ადამიანმა შეიძლება დახატოს რაღაცა, რასაც გაიგებს და პირველი ეტაპი ესეც შეეხება იყოს, სადაც ადამიანი იქნება თავისუფალი და მოვალეობები კი არ ექნება, არამედ გართობა ექნება ახალგაზრდა ადამიანს, გაერთობა ამ სიტყვის საუკეთესო გაგებით და დიახაც ლიტერატურა არის გართობა, ამ გართობას სწავლა უნდა. რაღაცა შეჩვევა უნდა. ადამიანები იღლებიან, იმიტომ რომ ვერ ერთობიან ლიტერატურას. არ იციან როგორ უნდა გაერთონ. და ჩვენ ბავშვობიდან უნდა ვასწავლოთ ადამიანებს გართობა. არ შეგვაშინოს ამ სიტყვამ, იმიტომ რომ უნდა გახალისდეს ადამიანი, ინტერესმა მოიცვას, ფანტაზია გაუხსნას ყველაფერმა ამან და არ მგონია რომ ეს შესაძლებელია მხოლოდ ვალდებულებით, მხოლოდ დავალებით. ეს დავალებაც უნდა იყოს გამომაღვიძებელი მისი, რომ აი რა შეგიძლია შენ გააკეთო, არჩევანი უნდა კონდეს ადამიანს, დახატავ, რამეს დაწერ, მოიფიქრებ, რამეს მოყვები ამის შესახებ. შეიძლება სიზმარი დაესიზმროს და ის მოყვეს ამბავ ვეფხისტყაოსანი. ანუ მე ვფიქრობ, რომ ტექსტთან მიმართება ბავშვობიდანვე უნდა იყოს წამახალისებელი, თავისუფალი და ბავშვის შინაგანი ფანტაზიის აღმძვრელი. ნელ-ნელა ამავე მეთოდით შესაძლებელია უკვე მივიდეთ საუბრებზე, ფილოსოფიაზე, ჩადებულ აზრზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვაჩვენოთ სხვადასხვა ლინკები, სხვა რაღაცა ჰომეროსი წავაკითხოთ, მითოლოგია წავაკითხოთ, პარალელები მოუყვეთ, შეიძლება არც წავაკითხოთ, პარალელები ვაჩვენოთ რაღაცებთან მიმართებაში და ეს დაილექება ამას თავის ამბავს იზამს. ანუ განათლება როგორც რაღაცა შემფასებლური და სადამსჯელო ინსტრუმენტი, რეპრესირების ინსტრუმენტი არ უნდა იყოს. განსაკუთრებით პოეზიასთან მიმართებაში, რომ შენ არ იცი ეს რა კარგია, გაჯექი ორიანი. ხო, აი ეს კლავს ამ ყველაფერს და ამიტომ თვითონ მექანიზმი განათლების სისტემის, რომელიც არის ხშირ შემთხვევაში, არა ყველა შემთხვევაში, მაგრამ დასჯაზე ორიენტირებული. ეს უნდა შეიცვალოს და უნდა იყოს წახალისებაზე ორიენტირებული. არ იცი არაფერი, იცი კარგია ეს. აი ეს არის მნიშვნელოვანი და ეს იცით ამ იცის მიღწევა უნდა იყოს საერთო და საერთო, ასე ვთქვათ, კომუნიკაციით და საერთო ჩართულობით უნდა ხდებოდეს ეს. სახელმწიფო სისტემაში, სახელმწიფო განათლების სისტემაში ესე არ არის, იმიტომ რომ მასწავლებლებს ბევრი საათები აქვთ, დრო არა აქვთ, თვითონ არიან ისე მომზადებულნი, როგორც ისწავლეს, ისე ასწავლიან და ასე შემდეგ 50 ბავშვია, იქ უნდა შეაშინოს დირექტორით, იქ ორიანით, იქ ჩარჩენით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორც ხდება ხოლმე. ასე რომ რაღაცნაირად პასუხისგებლობაც უნდა
ვიგრძნოთ იმისი, რომ შენ როგორც მიაწვდი ვიღაცას რაიმეს, ისეთ დამოკიდებულება იქნება მას. მე მაგალითად გამიმართლა, იმიტომ რომ ჩემი მასწავლებელი იყო 23 წლის, როცა შევედი სკოლაში. იყო ძალიან ახალგაზრდა. ეხლა ხო ფიქრობენ, რომ როგორ შეიძლება ახალგაზრდა. არა, პირიქით ძალიან კარგია, იმიტომ რომ ჩვენ დიდი განსხვავება ჩვენ შორის არ იყო ასაკრობრივი და ხანდახან ტიროდა, ხანდახან უხაროდა და რაღაც ადამიანს ხედავდით ჩვენს პირისპირ. რომელსაც რაც აინტერესებდა, იმას გვიყვებოდა. ყველას ძალიან გვიყვარდა. და ესე იგი ქართულის მასწავლებელი იყო და გვიყვებოდა მითოლოგიას. თავისი ენით. ჩვენ თვალები ღია უსმენდით. მითოსის შესახებ ის ფერი, წარმოდგენა, სუნი, ამბავი, ეხა იმან ისე მოგვიყვა ეს. მე ეხა რამხელა პასუხისმგებლობა აქვს მასწავლებლს, რომ მე იმ წამსვე ვიყავი, გადავედი ტროელებისკენ. არასდროს არ ყოფილი ვარ ამ ომში ბერძნებისკენ. ალბათ მასწავლებლის ამბავია, მაგრამ მისი დამოკიდებულება ასეთი იყო. და ეხლა რამდენჯერ შევეხე ამ თემას, მაგრამ ის პირველი მონაყოლი ამბავი პარისისა და ელენეს სიყვარულის შესახებ, ამ განხეთქილების ვაშლის ამბავი, სამი ქალღმერთი, იქ დაუპატიჟებელი ქალღმერთი, რომელმაც მე ეს ვაშლი შემოაგორა 6 წლის ასაკში მოგვიყვა ჩვენმა მასწავლებელმა, ძალიან კარგმა ადამიანმა. ეს მახსოვს, ეს ეს დიდი თვალები მახსოვს, ეს ინტერესი მახსოვს. და ამის გამო არაფერი არ უთქვამს, რომ ეს ხვალ, აბა იმას რა ერქვა, აბა იმას რა ერქვა, აბა ეს უბრალოდ მოყვა. ჩვენც მოვისმინეთ. ამას აქვს მნიშვნელობა და ძალიან რთულია ეს სახელმწიფო სისტემაში ამის შეტანა, იმიტომ რომ თვითონ სახელმწიფო სისტემა არის ხისტი ტიპი, რომელიც აი ჩვენ რამდენი განათლების მინისტრი გამოვიცვალეთ ბოლო 60 წელიწადში, შეიძლება თვითონ განათლების სამინისტროსაც აღარ ახსოვს. ხომ ეს არის თან ყველაზე გრძელვადიანი სისტემა. ეხლა რო იწყებს სიტყვაზე რეფორმას, ამ რეფორმის შედეგს მოვნახავ 23 წლის მერე. ის 12 წლიანია, ის 4+2-ია, ის არის მოკლედ. რა გავაკეთე მე? ეს უნდა გამოჩნდეს რაღაცა საბოლოო შედეგად. წარმოიდგინეთ, ეხლა ერთნაირი ხედვა არ არსებობს. მხოლოდ 9 წელიწადში რაღაცა იცვლება. ის რაც იცვლება, ისიც არ კეთდება. რაღაცა საშინელი ჩაყინული რაღაცა რაღაცა არის, არ ვიცი. ამას რა ეშველება არ ვიცი. ამიტომ რაც შეიძლება, რამდენი უცნაური არ უნდა ჟღერდეს, არც მემარჯვენე ვარ, არც მემარცხენე ვარ, ესე ჩემ თავს არ ვაკუთვნებ ამას, მაგრამ რაც უფრო მეტი კერძო ინიციატივა იქნება, მით უფრო წაადგება ეს სახელმწიფოს. იმიტომ რომ ის შევა სწორ რაღაცებს ისწავლის, ამ კერძო სექტორმა. იმიტომ კი არა, რომ კერძო უნდა გავითარდეს, მაგრამ კერძომ შეიძლება ასწავლოს ბევრი რამე სახელმწიფო სისტემას. და კერძო სისტემა, რომელიც ვითარდება, ის მაგალითებს ქმნის. მეტი ინტერესია კერძო იმაში, კარგი სკოლა უნდა ქონდეს, უფრო დახვეწილი უნდა იყოს. მაგრამ ჩვენთანაც ეს კერძო განათლების სისტემა მხოლოდ როგორც ბიზნესს ისე უყურებს, მხოლოდ როგორც ბიზნესს. საკუთარ განათლებაც არის ბიზნესი, მაგრამ არ არის მხოლოდ ბიზნესი, იმიტომ რომ შენ თუ აქ რაღაცა დიდი სიყვარული არ გაგაჩნია, დიდი ინტერესები არ გაგაჩნია და мотиваციები და ენთუზიაზმი არ გაგაჩნია, მაშინ განათლებაში არ გამოვა. უბრალოდ ვერ შეეხები ბავშვთან არ აქვს საქმე და ბავშვთან მხოლოდ მის ბიზნეს მოდელით მუშაობა არ გამოვა. სხვა ინტერესიც უნდა იყოს. არის ბევრი მაგალითი არის, ევროპული ახ ფინეთში დიდი განათლების ბუმია მაგალითად. სკამებიც არ არის, მერხებიც არ არის, ასე ხალიჩაზე არიან, წვანა რასაც უნდა აკეთებენ, მაგრამ შედეგები აქვს საოცარი. ჩვენთან მარტო აბანოებია პირველი, სკოლები არა. ანუ თუ რამდენად იქნება ჩვენ სოციალისტის და ჩვენ კულტურაში, ანუ პირველი რაც იყო, პირველ რაჭედება ფილმი განდება, სამიჭდება ფილმელი ბავშვები, ფილმი გარემო და ანუ ის სოციუმი და ეს კულტურა სადაც ისინი არიან განხილები და ეხლა საინტერესო ჩვენთან ამ რეალობაში და ამ გარემოში და მოცემულობაში რამდენად ხო, საინტერესო, ხო საინტერესო. ხო, კიდევ და იქნება ისეთივე როგორც არის თავის რეალობაში. თუ გიფიქრეთ, ფატუმანს რა ზეაფსურები აქვს?
მე დიდი პატივისცემით ვარ დამოკიდებული ფატმანის მიმართ და არ გამოდის ავტორმა იცის რომ ფატმანის გაში აფერი არ გამოვა და ეს პერსონაჟიც უნდა იყოს და ავსებს იმ სიცარიელეს რომელიც უფათმანობის შემთხვევაში იქნებოდა და მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო ქალია და მისი ასე ვთქვათ გამოცდილება, მისი ცხოვრება, მისი როლი მნიშვნელოვანია. ის თავის როლს ასრულებს ამ ამბის დადებითად გადაწყვეტაში საბოლოო ჯამში. რა აქვს ასეთ ტექსტებს მნიშვნელოვანი, მაგალითად ხალხ უკითხავ ბავშვს რო უკითხავ წყილს და ჭიანჭველას სიტყვას, წყილი და ჭიანჭველა. ესე იგი ტექსტი ისე არის, რომ ის მსმენელის ჩართულობის გარეშე მისი გულშემატკივრობის, მისი ფხიზელი ცნობიერების, მისი ვთქვათ გულშემატკივრობისა და ცნობიერების ღვიძლის გარეშე ეს ბაწარი არ იწნება. ეს ბაწარი პირველ რიგში იწნება ამ მსმენელში. ის მიდის იმასთან, მე იმასთან მიდის იმას ის უნდა მიცეს. ამან ეს და ეს უნდა ეს ბაწარის მეგობრობა გზად და ხიდად რაც არის, აი ხო ამ ზღაპარში, ხო ეს უნდა მოხდეს ამ ამბის ისა. ნახეთ რა საინტერესო რამეა. ეს რწყილი როგორი ტიპია, მოქნილი ტიპია. გადახდის ჭიანჭველა მშრომელი არის. აქაც ძალიან საინტერესო რამეა. ჩვენ ყოფაში თუ ჩვენ ჭიანჭველური ცხოვრება თუ გვაქვს და გვაქვს. თუ ბევრ შრომობთ. ბევრი პასუხისგებლობა გვაქვს, ბევრი ტვირთი გვაქვს, ეს ტვირთი საერთოდ ესე თვისება აქვს, რომ გვაწევს ძალიან. სიმსუბუქეს გვაკარგინებს. აზროვნების სისხარტესაც გვაკარგინებს. კი პასუხისგებლობა და არა გვაქვს ბევრი ამის თავი. ეს ნახეთ, მაგრამ ესეც აქაც ადამიანური ბუნება. ერთი არის სხარტი, მოაზროვნე, პასუხისგებლობისგან ერთ შეხედვით თავისუფალი ტიპი, რომელიც ახტა და გადაახტა და ეს ჩავარდა. ამ პასუხისგებლობის სიმძიმემ ჭიანჭველას შეუძლია თავისზე მეტად ბევრჯერ დიდი ტვირთი ძიმოს ჩააგდოს ორმოში. მაგრამ ნახეთ, აქაც როგორც ჩვენი გარემო, ძალიან ბიზნეს გარემო, ყველას რაღაცა უნდა. იმას რკო უნდა, იმას ფეტვი უნდა, იმას ბაწარი უნდა. ხო, მაგრამ აი რწყილს არაფერი არ უნდა. რწყილიც როგორი ავთანდილური ტიპია, ეხლა შემთხვევით გამახსენდა, მეგობარს უნდა უშველოს. მეგობარს უნდა დაეხმაროს. უნდა ამოიყვან თაწნას ბაწარი თავისი აზროვნებით, თავისი სისხარტით დააკავშიროს ყველა რამდენია მთელი ეკოსისტემა დააკავშირა ერთმანეთთან და იქიდან გამოადნო ეს ბაწარი და ჭიანჭველა ამოიყვანა. ანუ ისე აზროვნებამ, სისხარტემ და უანგარობამ, რაც უფრო მნიშვნელოვანი. ასე რომ ფატმანიც ამ რგოლშია. მას თავის ფუნქცია აქვს. მან თავის როლი უნდა შეასრულოს. და ეს არ არის რაღაც იდეალური რაღაცა და არც უნდა იყოს იდეალური. ეს ისტორიით სავსე ადამიანი ისეთ ქალაქში ცხოვრობს, სადაც ვერ იქნება ეხლა ვერც სტარიელი და ვერც ნესტანი და ვერც ანუ ცხოვრობს როგორ ვთქვათ, ბაბილონში ხო, რაღაცნაირად ცხოვრობს მეგაპოლისში, სადაც ვაჭრობა მიდის, სადაც დიდი სავაჭრო ცენტრია და ასე შემდეგ და შესაბამისად ესეთი ბიოგრაფია აქვს რა. მე მხოლოდ ამას ვამბობ, იმიტომ რომ ეს მართლა ბიოგრაფიაა და ეს რუსთველისთვისაც მიუხედავად იმისა, რომ მე-12 საუკუნეში წერს ამ ტექსტს, რაღაცებს ამბობს მასზე ავთანდილი. ყორნისა და ვარდის ამბებია იქ და რაღაცნაირად მოიხსენიებს საბოლოო ჯამში. მაგრამ ამ სიყვარულსაც თავის შედეგი აქვს. ამ გრძნობასაც თავის შედეგი მოაქვს დიდი რაღაცისთვის. და მე ვფიქრობ, რომ შემთხვევით აფე არ ხდება და მე ძალიან მომწონს ეს პერსონაჟი და საინტერესო პერსონაჟი და თვითონ რომანს ძალიან აცოცხლებს და ძალიან უხდება.
ჩვენშია რა. გასაკვირველია. არა, ხო, არა, ეს არა. ეს უამრავი არქეტიპი, რასაც ვეხედავთ ვეფხისტყაოსანში და ვეფხისტყაოსნის გარეთ. რაღაც ადამიანის ზრდის და თავისუფლებს თუ რაღაც გარკვეულწილად ზღუდავს კიდეც ეს არქეტიპები და არქეტიპებთან თავის გაიგივება. რაღაც ხო ხელის შემშლელი ცხოვრება შეიძლება იყოს ადამიანის. როგორ შევხედავთ? სწორი, კაი, საინტერესო კითხვაა, როგორ შევხედავთ? ხო, წყალმა შეიძლება დაგვახშოს კიდეც და შეიძლება წყურვილიც მოგვიკლას. გაცოდნამ შეიძლება გაგვათავისუფლოს კიდეც და შეიძლება ჩაგვითრიოს და საბოლოო ჯამში ცოდნა გვათავისუფლებს, როცა იცი შენ რაღაცა. შენ მეგობარი იყო, არის დეიდაშვილი, პიანისტი და მახსოვს დაახლოებით 8 საათს უკრავდა დღეში. და ჩემ მე საფულში ერთად ვისვენებით ხოლმე და ის სულ გული მიწუ მეცოდება. ნუ ამის გარეშე ვერ გამოხვალ კაი პიანისტი ხო, ბუნებრივია. რამხელა და სულ რამდენიმე აკლდავდი მაშინ ფიქრობდი. ჩვენთან ერთად ბორჯომში ტყეში ვერ დადიოდა, როცა ჩვენ თამაშობდით, როცა ჩვენ რაღაც შტაბს ვაშენებდით, როცა რაღაც ვაკეთებდით. და თითქოს თავისუფალი არ იყო. მაგრამ წარმოიდგინეთ, აი ეს ამხელა ამდენი წლის, ამდენი საათიანი შრომა არის დღეს მისი თავისუფლება სრული. ის თავისუფლება დგას ძალიან ბევრ უარზე. და რასაკვირველია ცოდნას. ძალიან შესაბამისად, ძალიან დიდი ცოდნას, რომელიც აქვს და რომელიც მე ერთ საათში მე ფანტასტიკურ ფილმში რო ფაილს ჩატვირთავენ და უცებ ვერ წარებ ეს ერთ ფრენის წარება ის ადამიანმა, ესე არ არის, ხო? ანუ ეს ცოდნა, ეს მისი სრული თავისუფლება, რომელთაც ის უკრავს და ძალიან კარგად უკრავს, მე ვიცი რაზე დგას. ანუ შეიძლება გამოიყენო ეს რაღაცა ბაზა, რომელიც შენ თვითონ ანუ არ გიწევს ყველაფერი შენ თვითონ მოიპოვო, არამედ რაღაცა მზად. წარმოიდგინეთ, აი ტყეში ხართ და რუკა არ გაქვთ, ან გაქვთ. კოორდინატთა სისტემა გაქვთ, იცით, იქით ჩრდილოეთია, აქეთ სამხრეთია, იქით გადასაჩეხია, იქით ლომების პრაიდია. და აი ეს ის ცოდნა, რომელიც თქვენ გაძლევთ, ასე ვთქვათ, გადაადგილების ორიენტაციის შესაძლებლობას. და დროშიც იგებთ. ასე რომ ცოდნა, რომელიც იქცა გამოცდილებად, რომელიც შენ შიგნით არის, საკუთარ გათავისუფლებს. ეს რაღაცნაირად შეიძლება ისე მხატვრულად ჟღერდეს, მაგრამ ეგ არის ის, რაც შეიძლება კედელში გაგიყვანოს, მაგალითად, რაღაც აი გამოუვალ კედელში გაგატაროს, იმიტომ რომ შენ ის იცი, ვიღაცა ეს არის. აი ისტორიულ მასალებში და ახსენებდი რომ იმ დროის ევროპაში რაღაც ამ დონის ნაწარმოებები არ იქნება, ანუ ის არის პერიოდი ევროპაში რაღაც შუა საუკუნეების ბუნებრივი ეპოქა, რენესანსი არ დაწყებულა. კი არის ნუჟაროს მოვაშრობები რაღაც ზიარება მოსავლის კულტურასთან და მაგრამ კიდე იწყება ყოველთვის ანტიკური პერიოდის შემდეგ რაღაცა კიდე ძინავს ევროპას. აი რა ხდება მე არ ვიცი რა ხდება ამ დროს აღმოსავლეთში ან ეს ხო არ შეიძლებოდა რომ რაღაც ერთ გეოგრაფიულ ქვეყანაში რაღაცით საზრდოება ხო უცნაური რა ხდება ამ დროს ირანში არაბულ კულტურაში არის თუ არა რაღაც საწყისები რაღაც ძალიან დიდი რაღაცები ხდება. ხო, წარმოიდგინეთ, იქით 1001 ღამეა, იქით ბაღდადია, იქით ალონ არ-რაშიდის სამყაროა, იქით ასტროლოგები არიან, ბაღდადი მე-19 საუკუნეში ყვავის მეცნიერება, ლიტერატურა, პოეზია, აქეთ სუფიზმი იწყებს უკვე ასე ვთქვათ ჩანასახსში არის, მაგრამ ინდივიდუალური კულტურა, ინდივიდუალიზმის კულტურა, რომელთაც ნიშნეულია ევროპული კულტურა, ეს არის. არის სიბრძნე, მაგრამ ადამიანი, როგორც ასე ვთქვათ, ბუნებიდან და ისტორიიდან ემანსიპირებული არსება, რომელიც მთავარი პერსონაჟი,
ეს მკვეთრად არ არის. ისე ადამიანი უფრო იმპერსონალურ ხასიათს ატარებს. სიბრძნე უფრო მეტია ვიდრე ადამიანი. და რუსთველთან აი ეს არის, რომ ადამიანი არის, ასე ვთქვათ, მთავარი ტიპი, ინდივიდუალური ადამიანი. და ამ თვალსაზრისით არის ის ევროპული, ასე ვთქვათ, ნიშნების მატარებელი, ხო? ძალიან პირობითია და ძალიან რთულია ამ ნიშნების ძებნა, მაგრამ ჩემთვის ასეთი მკვეთრი ინდივიდუალური თვისებები გმირის დასავლურ კულტურაში უფრო ნიშნეულია. იქ არის ადამიანი, მაგრამ ზღაპრული ადამიანია, მითოსური ადამიანია, აბსტრაქტულია, უფრო ასე ვთქვათ, ვერ განარჩევ ბუნების ქაოტური ღმერთებისგან და ძალებისგან. ზღაპრებია. ხალხ შვენიერი ზღაპრები, შვენიერი. ვიღაცა იტყვის რომ რუსთაველზეც რომ ეს ზღაპარს გავს, რასაკვირველია გავს ზღაპარს. მაგრამ ეს ის მიჯნა, სადაც ამ ზღაპარში ადამიანები იბადებიან, მათი ინდივიდუალობები იბადება, მათი ხასიათი, მათი პიროვნული თვისებები, მათი ადამიანურობა. რასაკვირველია, ვეფხისტყაოსანი ბევრ რამეს ესესხება, ასე ვთქვათ, აღმოსავლურ კულტურას, სპარსულ პოეზიას, არაბულს, ძალიან ბევრ რამეს. მაგრამ რაღაცა ბევრი რამითაც ის განსხვავებულია და ის არ არის კალკი და ის არ არის ამ ტენდენციის და ამ ხაზის გაგრძელება. ის თვისობრივად ახალი რამეა, თვისობრივად განსხვავებული რამე. აი ამაშია მნიშვნელოვანი ნიუანსი. მიუხედავად იმისა, რომ აღმოსავლურში ჩვენ შევხვდებით სიყვარულის თემას, შევხვდებით სიბრძნის, ღვთაებრივი სიბრძნის ძიების თემას, მაგრამ ეს ღვთაებრივი სიბრძნე არის ინდივიდუალური გზა, პიროვნული გზა და ამავე დროს ესე იგი თავისუფლებას შენ ვერ მოგცემს. ეს თავისუფლება არის შენი პირადი გადასაწყვეტი და ეს ღვთაებრიობაც ეს რაღაცა დროში გამფენილი უპირობო მოცემულობა კი არ არის. ეს არის ადამიანის მიერ მისაღწევი და დასამტკიცებელი და გამოსახსნელი ამავე დროს. მისი პირადი ქმედებების ჯამია ყველაფერი. მოქმედების გარეშე არაფერი არსებობს. სიბრძნე არ არსებობს ქმედების გარეშე. აღმოსავლურში ესე არ არის. ამიტომ ეს ვეფხისტყაოსანი სულ გაჯერებულია, პრინციპში სულ სახარებით არის გაჯერებული. სულ სახარება არის, სახარებისეული სულისკვეთება. რა არის, რა მოაქვს სახარებას, როგორც ახალი. ალბათ მოსეს ჯული არის, სიბრძნე არის, კანონი არის. რაღაც ახალი მოდის ხომ სახარებაში. ეს კითხვა უნდა დავსვათ, რა არის სახარების სიახლე? ადამიანის. ხო, აი მე თქვენთან ერთად ვფიქრობ უბრალოდ ერთდროულად. ხო, აი ეს არის ალბათ. ყველაფერი ნებადართულია, მაგრამ ყველაფერი არის სასარგებლო. აი მაგალითად ახლა მე რაც გამახსენდა სახარებიდან და რუსთველიდან ერთდროულად. მოციქულს ესესხება პირდაპირ. მაგრამ თავრესი მაინც უნიშნულოვანესი მაინც არის სიყვარული. რუსთველის გაგებით, წარმოგიდგენთ, რუსთველური ეთიკა და რუსთველური ეთოსი არის ის, რომ შენ რასაც შენთვის აკეთებ, ეს არაფერი არ რჩება, ეს არ არსებობს. არ არსებული, ანუ არსობრივი სუბსტანცია არ გააჩნია იმას, რასაც შენთვის აკეთებ. ანუ ინდივიდუალობა რამდენიც უცნაური არ უნდა იყოს. იბადება მაშინ, როდესაც იწყებს სხვისთვის მოქმედებას. ესე იგი, მხოლოდ სხვასთან მიმართებაში გადადგმული ნაბიჯი არის სუბსტანციური. განაჩენი არ არსებობს. ან პირიქით არის, ანუ ეს არის ქრისტეს ელემენტი, სახარების ელემენტი. ეს არის, რასაც გასცემ შენი, რაც არა დაკარგული. ანუ პირდაპირ მნიშვნელობით, ანუ რაც შეიძლება არსებობდეს და რამაც შეიძლება გააგრძელოს არსებობა და ადამიანს კითხვები მუდმივად აქვს. მუდმივი ეჭვშია, ჩვენ ვამბობთ, რა გადარჩება, ჩემი 72, 80, აღმერთმა 100 წელი გვაცოცხლოს. რა დარჩება ჩემგან? რა არის ის,
რაც გადაურჩება დროს. რუსთველი გვეუბნება ის, რასაც გასცემ. ეს არის, ეს გადარჩება, ეს არის მარადიული. ანუ პასუხი კითხვაზე ეს არის. ამ კითხვაზე ბევრნაირად პასუხობს. სჯობს სიცოცხლესა, ნაძრახსა, სიკვდილის სახელოვანი. ანუ ამ არსებულში, შენთვის ყოფნაში, საძრახ ყოფნას ჯობია, არ ყოფნა ჯობია. ჰამლეტი მაგალითად ამ კითხვას ვერცემს პასუხს რამდენიმე საუკუნის მერე. ყოფნა, არ ყოფნა, საკითხავი, აი ეს არის to be or not to be, that is the question იძახის კაცი. სგვიან. რუსთავად 3 საუკუნით ადრე აქვს გაცემული ამ კითხვაზე პასუხი. ცუდ ყოფნას არ ყოფნა ჯობია. ჯობს სიცოცხლესა, ნაძრახსა, სიკვდილის სახელოვანი. ესე იგი, ეს არის იგივე არა, რასაც გასცემ შენია, რაც არა და გაცემა არის სიკვდილი ხო საბოლოო ჯამში რა არის. დიდი აბსოლუტური გაცემა. როდესაც კაცობრიობამ გადავიდა იმ საფეხურზე, როდესაც ბუნებიდან ამოვიდა იგივე სული დაინახა ადამიანში. რა არის ეს სული, ვისგან არის? ფეხმძიმე. ღვთისმშობელი. სულიწმინდისგან. ანუ თუ სულიწმინდა არის ის, რაც ძველ წარმართულ სამყაროში გაზაფხულის ზაფხულის ასე ვთქვათ მზის თანასწორობის დროს ძველის სულთმოფენობას რასაც ემთხვეოდა წარმართულ სამყაროში იზეიმებოდა როგორც ბუნების სიმწიფე და ბუნებაში შემოსული სული ღმერთიანი ქრისტიანობაში ეს სული ძვირფასო მეგობრებო შემოვიდა ადამიანში ბუნებაში კი არ არის ეს სული ეს არის ადამიანში და ამის ნათელი მაგალითია ასე ვთქვათ აი პრიმავერა რო ბოტიჩელის პრიმავერა რო ამოვატრიალოთ ნახავთ რაც იყო ძველ სამყაროში პრიმავერა, წარმართულ სამყაროში თანამედროვე ქრისტიანულ სამყაროში ეს არის ხარება. როდესაც თავარანგელოზი ახარებს ღვთისმშობელს, რომ ის სულიწმინდისგან არის სპეცი. აი კავშირი უკვე მწიფობასთან და ქალთან. ანუ სულიწმინდის ასპექტი ყოველთვის ამ მარადქალურ ის არის ნაყოფიერება, მარადიული ნაყოფიერება, სიცოცხლის ნაყოფიერება, რომ სიცოცხლის უკვდავება და ნაყოფიერება. ასე რომ ეს ძალიან დიდი თემაა, ეს ასპექტი ამ ნაყოფიერებით აღიქმება. ანუ ნახეთ როგორ არის მაცხოვარი ამბობს იოანეს სახარებაში, შეიცანეთ ჭეშმარიტება და ჭეშმარიტებამ განგათავისუფლნეს თქვენ. ანუ ჭეშმარიტების შეცნობა არ არსებობს სულიწმინდის გარეშე, ხო, ქრისტიანობაში. ჭეშმარიტება არის ის, რასაც ქვია სულიწმინდასთან მისვლა. ეს ურთულესი ამბავია თვითონ სამების დოგმატი ქრისტიანობაში სხვადასხვანაირად აიხსნება, სხვადასხვა გვარად, მაგრამ იოანე პეტრიწის ახსნა არის ყველაზე მე ვფიქრობ ყველაზე საინტერესო, როდესაც უჭირთ ადამიანებს უჭირთ რომ აღიქვან ერთი სამად და სამი ერთად. ძალიან უჭირთ ხოლმე და მესმის მე. არ არის იული. მაგრამ მან შეძლო ეს ქართული სამხმოვანებიდან გამომდინარე. პირველი ხმის, მეორე ხმის და მესამე ხმის. სულ სხვადასხვა ხმის მღერია. მაგრამ სიმღერა ერთია. შორის ძველ სამყაროში სანამ ჩვენ ეს მატერიალურ ეპოქაში შევაბიჯებდით და ბოლომდე ციფრებს და ზომებს მივებმეოდით ერთი როგორც რიცხვი უფრო მეტი იყო ვიდრე 2 ვიდრე 3 ვიდრე 4 ერთი იყო უფრო დიდი მოცულობის ვიდრე მილიონი წარმოგიდგენიათ ერთი იყო სამყარო. ერთი და მართალი. ამას მოწყდა ეს. ამას ანუ თლიანად მნიშვნელობაც ასევე. ანუ ერთს აღიქვავდა სუბსტანციურად მის წარმოდგენაში ერთი იყო სრული. ერთში შედიოდა ყველა დანარჩენი. ხო. და მაგალითად ორს იღებდნენ მაგალითად გაჭრიდი ვაშლს და უკვე 2-ია, მაგრამ სისრული დაკარგა. მეოთხედი ხო რა არის? მესამე მისი ნაწილები იყო ერთის, ანუ სამყაროს აღქმა იყო ერთიანი, აი კაი სიტყვა. თლიანი,
ერთი ღმერთის პრინციპი იყო. და 2 უფრო ნაკლები იყო, 3 კიდე უფრო ნაკლები 1-ზე, 4 კიდე და მილიონი არის ნაწილაკი. წარმოიდგინეთ ეს რო ბიძინა ივანიშვილმა გაიგოს. რამე იცით კითხოთ აი ავთანდილობის ავთანდილობის მცდელობის მომენტს თუ ვინმეს დააბრალებდით ასე ვთქვათ ქართველიან არ მარტო ქართველი ლიდერებისგან ეს არ არის თქვა თანამედროვეები ზავახარაკი გასული საუკუნეების ასე შემდეგ ანუ ის ისტორიების დღეს ჩვენ ვიცით ანუ აი ის სრულყოფილების მომენტი რომელიც აქვს ავთანდილს აი რომელში ან ვის შეხედა პოლიტიკური ლიდერებს ვერ დააბრალებთ სოფლიო ლიდერებს სოფლიო ლიდერებზე საგანმანათლებლო და შედეცდებით მეგობრობების საინტერესო რასაც ავთანდილია იქ რაც ორი ადამიანი უნდა წარმოიდგინო. იმიტომ ავთანდილი მარტო ვერ წარმოიდგინო. ავთანდილი გულისხმობს მეგობრობას. და უნდა ნახო კოოპერაციები უნდა ნახო ადამიანების ურთიერთობები ადამიანების. და ამან რა შედეგი გამოიღო. და აი ამ თვალსაზრისით უნდა შევხედოთ. სადაც ავთანდილია იქ ტარიელიც უნდა იყოს. ხო, ანუ ეს რაღაცა ტიპის კავშირებია. მარტო ავთანდილს ვერ ნახავთ. რა აი, ავთანდილი ვარ და არ არის ტარიელი, ეს კი არ ახარავთ. ხო. ესე იგი შვებულებაში ყოფილი. ისტორიაში თუ ხო, არა, მე ანუ ვამბობ პრინციპს, რომ აი ხა ამიტომ ხმამაღლა იმიტომ ვფიქრობ, რომ ანუ ერთი არ უნდა ვიპოვო, უნდა ვიპოვო ორთა ერთობა, ორთა კავშირი. და შეიძლება ძალიან ბევრიც იყოს ასეთი, როდესაც ეს ურთიერთობები ასე ვთქვათ ჩვენი ისტორიიდან ეს ჩემი შეფასება არ არის მათი მაგალითად ეგეთი ურთიერთ აღქმა ჰქონდათ ერთმანეთის უახლეს ისტორიაში ორი ლექსი არსებობს ესეთი და ესეთი კავშირებიც ჰქონდათ მაგალითად მერაბ კოსტავას და ზვიად გამსახურდიას ერთმანეთთან მერაბ კოსტავა თავის ლექსში ამბობს რომ ის არის ავთანდილი და ის არის ტარიელი და ის ეუბნება რომ ძალიან ძნელია ავთანდილობა და ესეთი აი იდენტიფიკაციის თვალსაზრისით აი ხა შეგვიძლია გავიხსენოთ ეს არ არის ჩემი შეფასება ეს მათი უფრო მერაბ კოსტავას დამოკიდებულება საკუთარ თავის მიმართ არა მერაბის ლექსშია ერთ-ერთში აი ეს გამახსენდა ეხა და ეს საინტერესო ორი ფიგურა იყო რომლებიც ბოლომდე მეგობრობდნენ და 16 წლიდან იარეს ეს პოლიტიკის მიღმა ვამბობ როგორც ჩვენი დამოუკიდებელი საქართველოს პრინციპში ეს ორი ამ ორ ადამიანს უკავშირდება ახალი სახელმწიფოებრიობა ჩვენი ავად თუ კარგად ანუ აი ჩვენ მოვიპოვეთ 90 წელს დამოუკიდებლობა და აი ეს ორი ადამიანი ინდივიდუალობა ამ დამოუკიდებლობის უკან რეალურად ხო აი და მათ ასე აი მაგალითად მერაბ კოსტავას ასე განცდა ჰქონდა დღევანდელი ადამიანი ზოგადად რაღაცა ეგეთი ყალიბწევა თითქოს ავთანდილური თქვენ ასაც ამბობთ რა რაღაც მოქმედებაც არის მასში და ასევე რაღაცა სიღრმეც არ კამერა მხოლოდ მოქმედება ანუ რაღაცა სიღრმესაც ითხოვს ხო გულისხმიერება კაი სიტყვა ხო და ეს შეითხოვს მოითვის მაინტერესებდა იმ ადამიანების ბედი რომლებიც ვეფხისტყაოსანში არიან მთავარი პერსონაჟები აი მაგალითად როცა მოწყენილი არის ტარიელი და მასთან მივლენ გაიგონ ვინ არის და ეს ამათ დახოცავს როგორ შემაწუხეთ ხო და ეს ადამიანები სად არიან მათი ბედს რატო არაფერი პასუხისმგებლობას არ ეკისრება მე ნაწარმოებში ტარიელს კვლელობების გამო ანუ მათი ბედის წერა სად არის თუ ადამიანია მნიშვნელოვანი რუსთველისთვის ისინი არიან ადამიანები მარტო ესტანი ადამიანი აი ეს შეკითხვა ყოველთვის ჰქონდა მე იგანია წოჭოს ტარიელი ეუბნება ავთანდილს და ერთ მომენტში რა გინდოდა ჩემთვის ვიჯექი რატო დამოუკიდებლობის ხალხია მე ვფიქრობ რომ მაგალითად იმას რომ ტარიელი ზღავს თავის მაგალითად
ხარამშას მკვლელობას, მაგალითად თავის პატიმოყარებას, თავის უბედურებით ზღავს. ის არის ძალიან უბედურია. ძალიან ცუდად არის. ანუ მონანული სულია და მაგით უბედურია, მოდი ასე ვთქვათ, მე არ ვიტყოდი ესე მხოლოდ. ანუ ცუდად არის, ანუ ის არის სრულ ეგზისტენციალურ კატასტროფაშია. ის არის სრულ თავის კატასტროფაში და ეს არ არის სანაკებოს ხასიათი. რუსთველი ამას არ გვიხატავს, რომ უბრალოდ ტარიელი ავთანდილის გარეშე ეს არის ბრუტალური ძალა. რომელმაც წარმოგეთ ეს ლომია ფაქტიურად, ხო? რაში ჩანს ეს, რომ ეს ლომური ძალაა, რომ ლომის სისხლს ასხავს, რომ მოასულიეროს, რომ ნახავს, დახოცილი ლომი და ვეფხვია. ტარიელსაც ძინავს და ლომის სისხლს, მაგარი არ ვთქია, ლომის სისხლს აიღებს და ტარიელს დაასხავს, რომ ცნობაზე მოვიდეს. მაშინ შორიდან უნდა უპასუხოთ. ესე იგი, ძველ სპარსულ, ესე ამბავი სპარსული, ქართულად ნათარგმანები. ეს არის გასაღები. ძველი სპარსული არსებობდა ძველი სპარსული მისტერიები. ეს ძველი სპარსული მისტერიები იყო 7 საფეხუროვანი. პირველ საფეხურს ერქვა თავის სახელი, მეორე საფეხურს თავის სახელი, მესამეს თავის სახელი. პირველ საფეხურს ერქვა ყორანი, ყორანი ერქვა კი ბატონო, მეორე პირველ საფეხურს. მეორე საფეხურს ერქვა მებრძოლი, მესამე საფეხურს ერქვა დაფარული, მეოთხე საფეხურს ერქვა ლომი, მეხუთე საფეხურს ერქვა ირანელი, ანუ სპარსი. ახსოვთ სახარებაში რო არის, რომ იონეს სახარებაში არის მაცხოვარი დაინახავს ერთ-ერთ მომავალ მოწაფეს, რომელიც ხის ლეღვის ქვეშ ზის და მას ეტყვის, რომ მთელი ისრაელის სიკეთეა შენში. და შენ ხარ ისრაელი. ეს საფეხურია. დაახლოებით, რომელიც აი მთელი ერის ინდისის საფეხურია ფაქტიურად. მეექვსე საფეხური არის გმირი, ზიური გმირი. მეშვიდე საფეხური არის ეს, რასაც ქვია, მამა, ესე ერქვა. მამის საფეხური. ნუ უმაღლესი საფეხური. ფაქტიურად ტარიელი, როდესაც ამ ლომს ებრძვის, შინაგან ლომზეა ლაპარაკი, ხო? მისტერიათა გზაზე დგას. ფაქტიურად მეოთხე, მეხუთე საფეხურში ცდილობს გამარჯვებას. საკუთარი ლომის ხო გინახავთ წმინდანები, რომლებიც ლომზე არიან აფხედრებული. ლომსათვინიერებენ. ვეფხისტყაოსანი ეს არის მეოთხე, მეხუთე სპარსული მისტერიების მეოთხე, მეხუთე საფეხურის, ეხლა ამის თქმას არ ვაპირებდი, მაგრამ მოიტანა სიტყვა. ასე ვთქვათ, ხელდასხმის საფეხური, ინიციაციის საფეხური. ანუ ეს არის წიგნი ინიციაციას. როგორ მოვიპო ინიციაცია, ეს არის მისტერიათა გზა, ღვთაებრივი სიბზნის, ნესტან დარეჯანის თავიდან ცნობიერად მოპოვების გზა. ფაქტიურად ეს არის ლომი, წმინდა გიორგის ეს ლომი ხანდახან ურჩხულია, სხვა ასპექტი აქვს ეს ლომი ხომ. ლომის თავი შეიძლება კონდეს, კუდი ურჩხულის კონდეს და ასე შემდეგ. თომას სახარებაში თუ არ ვწდები აპოკრიფულში, საინტერესო უკაც რუსულად მახსოვს, русულად კეთვით. Блажен тот человек, который съест льва, ибо лев станет человеком. Проклят тот человек, которого съест лев, ибо лев станет человеком. ნებისმიერ შემთხვევაში ლომი ხდება ადამიანი. მაგრამ ადამიანი გახდის მას ცნობიერად ადამიანად, თუ იგი თავად გახდება ადამიანის შეჭმით ადამიანი, აი ამაშია მთელი ამბავი. ანუ როდესაც ჩვენ საუბრობთ ალეგორიებზე, ესე იგი ტარიელის მუდმივი ბრძოლა ვეფხთან და ვეფხის ტყავით მოსილობა ნიშნავს ის ამ საფეხურს გმირია. ამ საფეხურს გადის და მიდის მზიური გმირობისკენ, მიდის ნესტანის გამოსხსნისკენ. რა საკვირველია ჩვენ თანამედროვე ეთიკური გაგებით, როდესაც ხედავთ ასეთ ამბებს, ასე თქვენ ყვებით, მეც მანდ ვარ გულწრფელად გეუბნებით, მაგრამ როდესაც ჩვენ მისტერიულ ენაზე ვკითხულობთ, ალეგორიის ენაზე ვკითხულობთ, ჩვენ ხედავთ მის ეგზისტენციალურ უბედურებას, რაშიც არის ის, მისი ცნობიერების დაკარგვას, მის კრიზისს ხედავთ
სადაც ის ცნობიერების გარეშეა და ცნობიერების გარეშე მყოფი ადამიანი, თუნდაც ხელდასხმული, ხელდასხმის გზაზე მყოფი ადამიანი ესეთ რაღაცებს აკეთებს. და ადრე მქონდა ეს იყო და მე პარალელი გავაკეთე კანონის უცხოსთან, რომ ისიც არის იმ მომენტში, როცა არაბს კლავს, რომ გონებას ურევს მზე მას, ხო, იქაც რაღაც არის ალეგორიული, ხო? მაგრამ ამას ასამართლებენ ამის გამო, ამკვლელობის გამო. და აი ტარიელის შემთხვევაში არასამართლებენ, იმიტომ რომ მან რაღაცა ამკვლელობის შედეგად უნდა შეაშფოთო სამყარო, ხო? და შემდეგ ამკვლელობას ყვება ის რომ დაინტერესდნენ მისითად, ხო? და ამის მერე მოიპოვა მან ესთან დაეჯანია რა. ანუ ეს რო არ გაეკეთებინა ეს შეშფოთება რაღაც სამყაროს. შეიძლება ვერც მოიპოვებინა ესთან. შეიძლება ეგ აზრი იყოს, ხო? ხო, ცნობა. ისე მე როგორ ხედავ, იცი რომ ეს არის, ანუ უკვე მოცემულად. ვეფხისტყაოსანში, ხო? პირდაპირ მოცემულად არ არის და თანამედროვე ადამიანს ეს მარადიულება ესე პირდაპირ მოცემულად არ აქვს. და ამიტომ გაუგებარი არის ის თუ რატო შეიძლება რამდენი ადამიანი რაღაცის გამო ერთი მეორე კიდევ ის რომ ხოცვა ჟვეტასაც გავს არა ზოგადად და ხოცვა ვეძება და ესე იგი საჭირო არის სხვაერტი ამბობს ხო რუსთველი რუსთველი მე არ მგონია რომ გვეუბნებოდეს რომ ესე უნდა მოხდეს ზუსტად ის აღწერს შეფასების გარეშე იმას რაც ჭირს ცნობა მიხდილ ნახევრად ღმერთს ფაქტიურად ხო ამ უცხო ადამიანს რომელსაც საოცარი ძალა გააჩნია საოცარი ზებუნებრივი ძალები გააჩნია მაგრამ მიუხედავად ამ ძალების ქონისა არის სრულ უბედურებაში სრულ გონება მიხდილ გონება დაკარგულია გიჟია შეგვიძლია ვთქვათ რომ გიჟია თანამედროვე ადამიანსაც აქვს ხო დაკარგული მაგრამ ზებუნება დამგაგებით ეს პოსტმოდერნული გმირიც არ გამოდის რა საკვირველია თანამედროვე ადამიანს უფრო ნაკლებია რაც უხებს ეს ისეთი შეწუხებულები არ ვართ ჩვენ როგორც ცირა ჩვენ მაინც არ უნდა აურიოთ ეს როდესაც მისტერიულ ხელოვნებაზე ლაპარაკი ის რეალობისა და ზღაპრის ზღვარზეა ხო ანუ ეს არ არის დოკუმენტური პროზა რომელსაც შევხედავთ სამართლებრივი კუთხით იმიტომ რომ მე არ ვცდილობ ტარიელის გამართლებას მაგრამ ტარიელი უნდა წარმოვიდგინოთ ამით უფრო დამაჯერებელი ხდება რა დღეშია კაცი რა ჭირს ამ ადამიანს და რა ის რომ ის კარგია ან ცუდია ან სწორად მოქმედებს ან ამ მოქმედების შედეგად რა ხდება ეს არის ამბავი რომელიც აღწერს მის მდგომარეობას მის ცნობა მიგონება მიხtildeობას ცნობა მიხtildeობა ასეთ ცუდად რატო არის ეს ადამიანი რა თანამედროვე გადმოსახედიდან ეს ძალიან რთული გასაგები არის ასეთ ცუდად რატო გახდა ეგზისტენციალურ კრიზისში საკუთარი სული აქვს ამოცლილი და იმიტომ საკუთარი სულია ის ყველაფერი არის ის ნესტა ეპოქის ადამიანის სული მეტად თქვენ მოდი მეც როგორ წავიკითხავდი რომ აი მაგალითად ადამიანს რომ ამოაცალო ასე ვთქვათ თავარი სიყვარულის გარეშე დატოვო და მას კონდეს ამ სიყვარულის განცდა ის კი არა რომ არ უყვარდეს უბრალოდ დატოვო ყველაზე დიდი სიყვარულების გარეშე ადამიანი სრულად უმოტივაციოდ სრულად გაუბედურებულად და მისი მდგომარეობა არის ანუ ეს არის ასე ვთქვათ სიყვარულისგან გაძარცული სიყვარული მოპარული ადამიანი თუმცა რა მდგომარეობაშიც არის ისიც სიყვარულის შედეგია რომ არა ის დავალება რომელიც მიღებული ნუ ჩვენ უკვე ესე ვერ უყურებთ ხო სიყვარულს ნებრივია განსხვავებული ის არის შოთასთან სიყვარული უკვე აპრიორულად მოცემული თითქოს ეს ყველა მიცის რომ არსებობს ხო და ჩვენთან თანამედროვეობაში ეს პრობლემაა რომ შეიძლება საერთოდ არ არსებობს ეს პრობლემა შეიძლება საერთოდ არ არსებობს არანაირ როგორც ამის უცხოს არ დაუშვათ ის პრობლემა ხო ამიტომ ახსენე იმას რომ საერთოდ
ეკითხება გიყვარვა, არ ვიცი თუ მიყვარხარ. საიდან უნდა ვიცოდეთ. ეს არის ჩემთვის საინტერესო. საიდან უნდა ვიცოდეთ, რომ ეს სტანდარტი საერთოდ არ არსებობს, ხო? კი ძალიან ლამაზი იდეაა ეს, ძალიან ლამაზია ყველაფერთვის ბრძოლა და ეს რომ იყოს, ეს იქნება ძალიან დიდი ბედნიერება, მაგრამ რა არის გარდაუვალობა, რაც აი ამის არსებობას ამტკიცებს. აი ჩემი შეკითხვა არის. მე ჩემი შეკითხვა გავზიარე, ანუ და მაგიტომ ერთად გავცებთ. ერთად გავცებთ, იმიტომ რომ რაღაცა პარალელი არის ჩემი შეკითხვა. ანუ თუ განვიხილდეთ ეს გზირები, ეს არქეტიპები, როგორც ადამიანის თვისებები, ადამიანში არსებული მოცემული უნარები თვისებები, ხო? მაშინ გამოდის, რომ წარიელი არის ზუსტად ის ადამიანური უნარი, რომელსაც იმ დანაკლისის განცდის სიყვარულის. ხო, ანუ ის რაც დააკლდა, ეს დანარჩენები არ განიცდიან ამას. ანუ წარიელი არის ის წერტილი, რომელიც იმას გრძნობს, რა აკლია. გრძნობისა და გრძნობის სფეროა, ხო? სიყვარულის სფერო. მაგას ვამბობ, რომ აი იგივე კითხვა იმიტომ გრძელდება, რომ სად შეიძლება ჩვენ დადასტურება ბჭყალებში, იმიტომ რომ ვერავინ დაგიდასტურებს, მივიღოთ იმისა, რომ ის სიყვარული არსებობს. ანუ სად შეიძლება ჩვენში ვეძიოთ ის, რომ ის ნამდვილად არსებობს, ეს ნესტანდარაჯანი, ის გრალი, ის დიდი სრულყოფილი ერთობა თუ მე მოვიგონე. სანამ თქვენ არ აღმოაჩენთ არ არსებობს. შეიძლება ცნობიერებით, ანუ აი რომელი უნარია? დიდი დოლარს არსებობს. თუ დავფიქრდეთ, წარიელი რა არის ადამიანის და მე აი კითხვა მქონდა, რომ აი ცნობიერება, თქვათ ორი, ანუ ცნობიერება, თქვათ თქვენ ცნობიერება ავთანდილია, ხო? თინათინზე კიდე საინტერესოა, თინათინი ვინ არის? ანუ ავთანდილი მარტო არ არის არასდროს, ხო? ანუ ყოველთვის მასთან რომ ჩნდება ავთანდილი, თინათინის გარეშე არ ჩნდება არასდროს. ანუ სულ მოიაზრება თინათინი მთელი პოემის განმავლობაში, რომ საერთოდ არ ჩანდეს ავთანდილში ჩემი. მე სახელით ხვდები დაახლოებით თინათინის ჩემ წაკითხვას ვამბობ. ათინათი ის ავთანდილის სინათლეა, რომ დაყვება. ქმედის შემოგვიერთება მაგალითად ცნობიერება. თინათინი კი, რომელიც დანათის. როგორც არის ათენა. აი ათენა თინათი ოდისევსისთვის ესე არის და არ შეწუხდებოდა არავინ აი მართლა ხო აი ადამიანის შინაგანი მდგომარეობა არავინ არ შეწუხდებოდა იქ რო არ ეტირა ტარიელს ანუ ყველანი ჩვენურად მოიყვანდა თინათინზე ძალიან ცელაპარაკო მაგრამ ხო ანუ ჰეპი ენდი იქნებოდა ჩვეულებრივი სხვანაირი ანუ ყველასთვის გარდა ნესტანდარაჯანისა და ტარიელის რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა ამ პოემის და რა შეიძლება ჩვენში იყოს ტარიელი, რამ შეიძლება ჩვენ ნამდვილად გაგვარწმუნოს იმ რეალობის არსებობაში, რომელიც არ არსებობს. რომელიც როგორ რა ერთვან მე სტანდარტჯეхан, მხოლოდ ვერავინ ვერ დაგარწმუნებთ ამ სიყვარულში, თუ თქვენთვის არ არსებობს, თქვენ არ განიცადეთ, თუ თქვენ არ აღმოაჩინეთ, ის არც არსებობს. ეს არის სწორედ განსაკუთრებული. ეს ის კი არ არის, რომ ეს არსებობს და თქვენ უნდა მიხვით. არა, ეს მხოლოდ მაშინ არსებობს, როდესაც თქვენ ამას აღმოაჩენთ. და როდესაც თქვენ ამას აღმოაჩენთ, ხო. ესე არსად არ არის. ეს როგორ არის? იცით რა კაი დასაწყისია, ხაპებს ხო დასაწყისი. იყო და არა ყორა, ღვთის უკეთესი რა იქნება. იყო, ანუ ეს არის მიჯნაზე. იყო და არა იყო რა. ოდესღაც იყო ან ოდესღაც იქნება და ეხლაც არის. ეს არის ისეთი დრო, პირობითი დრო, რომელიც კლასიკური დროა, არქეტიპის დროა, სულ არსებობს ეს დრო. დროში სულ არის ეს. ოტელო მუდმივად მისდევს დეზდემონას რაღაც მომენტში, მუდმივად. ხო? ოიდიპოსი მუდმივად ითხრის რაღაც ამბის შემდეგ თვალებს. ეს არქეტიპის დრო, ეს არის ღაპრის დრო, იყო და არა იყო. ესეც ამ დროში ხორციელდება. თქვენ სიტყვაზე ჩვენ ან შევალთ ამ დროში ინდივიდუალურად, ან არ შევალთ ამ დროში. ეს არ არის რაღაცა მოცემულობა, რომელიც სულ არის. ეს ამ დროში უნდა მოხდეს. რა დროს ნახულობს მაგალითად ფარნავაზი განს ნადირობის დროს. უამრავ მაგალითს მოგიტყვათ, ყველაფერი ხდება ნადირობის დროს. ძებნი, იმიტომ რომ ძიება. ეს არის შინაგანი აქტიობის დროს,
როდესაც ისინი შინაგანად აქტიურები არიან, რაღაც მომენტში გამოჩნდება ისეთი რამე, მათი შინაგანი აქტიურობის დროს, რომელიც აქამდე არ იციან. და ვერც იგებენ. სანამ. ეს არის პასუხი იმაზე, თუ რა დროს შეიძლება გაგვეჩითოს სტადია. აბა მაცხოვარი რა დროს მიდის? ვინ არიან ისინი გახსოვთ? მეთევზეები, მარტო მეთევზეები ხო არა? მათ თავიანთ შინაგან აქტიურობაზე ლაპარაკი, მათ შინაგან მონადირებაზეა ლაპარაკი, ხო? რაღაც ეგრეთ ის იკეტება უკვე, გვაგდებენ. კი, ბოლო კითხვა და დავით. აი, ტროვასომი რო ხდება ჰელენას გამო, ის მშვენიერება და ამიტომ ხდება, რაღაც ხო? ამაზე უკვე თახდებიან, რომ ღირს ხო იქნებ მაშინ ეგეთი რაღაცა არის. უბრალოდ თანაც რა. რომ ამიტომ ღირსო მშვენიერი, ამიტომ ღირს რო ეს ადამიანი მოხდა რომ მშვენიერება, ანუ ეს ესთეტიკური მშვენიერება უკვე გეუნება კიდეც იმას, რომ ეს შენ დაუნებურად მოგწონს, იმიტომ რომ მშვენიერია. ხო, მაგრამ მშვენიერება აქ ამ მშვენიერებას აქვს რაღაცა ტიპის ურთიერთკუთვნილება. მარტო ტარიელს კი არ უნდა. ელენასთან ესე არ არის. ელენეს ვისთანაც არის ხანი ზონდა ხანი. მანამდე ხო იცით რამდენ ღმერთთან არის, ხან იმასთან არის, რა ქვია, თეზევსთან არის, ხან იმასთან არის. ბოლოს ერთ ვერსიაში ეგვიპტეშია გაგიჟებული, იმას მარტო თულმე ტროაში მარტო მისი მოჩვენება ყოფილა. აუ გადაგრევს ეს ელენი. ამას უყვარს ეს ტარიელი. ერთსაც უყვარს, მეორეს, ორივეს არჩევანია. ანუ ის კი არ არის რომ ის ნესტანი ისეთი ლამაზია რომ ყველას უყვარს. არა, მათ კუთვნილება აქვს, წილი აქვთ ერთმანეთში, ერთმანეთში ირეკლებენ, ერთმანეთში ხედავენ სრულფასოვნად საკუთარ თავს. ტარიელი ირეკლება ნესტანში სრულფასოვნად, ნესტანი ირეკლება, გაიხსენეთ, ნესტანის წერილი ტარიელის მიმართ, რო გაიგებს, რომ ცოცხალია და რო გამოატანს ამ ამბავს, რას წერს. რამხელა სიყვარულია. როგორ უყვარს იმას. ეს ძალისხმევაა, არ ჩათვალოთ რომ მე მესმის ეს კითხვა ძალიან სწორი კითხვაა, რომ არის იმხელა ძალა აქვს ნესტანს, რომ შეუძლებელია შეგიყვარდეს. მაგრამ ნესტანსაც ზუსტად ისევე უყვარს. ანუ აქ თავისუფლებაც არის, პირადი ნებაც არის, პირადი არჩევანიც არის. ამ სიყვარულზეა ლაპარაკი და არა იმ სიყვარულზე, რომ უძლური ვარ. მიყვარს და ანუ ერთმანეთის გარეშე ვერ არსებობ. ელენის არაფერს არ ეკითხებია. ისინი ხო არიან, ისინი არიან ფატუმის, ბედისწერის მსხვერპლები არიან. ისინი არიან სულ ბედისწერის თამაში მიდის. სულ ბედისწერაში არის. იქ სულ სხვა თამაში მიდის და აი მაგარი შახმატია ამ ბედისწერის. სულ რაღაც ჭადრაკი. დიდი ბოდიში, დიდი მადლობა.